დილა მშვიდობისა ყველას, წარმატებული და ბედნიერი დღე. მთელი კვირეული გვაქვს წინ და უნდა ვიყოთ დამოუკიდებლები შესაბამისად პირველივე სამუშაო დღე ქვეყნის ყველაზე და ნებისმიერ სხვა დღესასწაულთან აღმატებული, ან არ არსებობს იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე დამოუკიდებლობის აღნიშვნის დღე იყო. მე არ მსურს რაიმე კონკრეტული და განსაკუთრებულად ასე უარყოფითით დავიწყო. ეს დღესასწაული შედგა დაგვაფასა ძალზედ ბევრმა მნიშვნელოვანმა და მნიშვნელოვანი ევროპული სახელმწიფოს და რეგიონის ლიდერებმა. ეხლა კი როგორც BMG-ს ერთ-ერთი გამორჩეული რეპორტიორი თელარა გელანდია თავის პოსტში ბრძანებს და ღაღადებს დრო ეკონომიკის შენებას დაუბრუნდეთ, რადგან ეკონომიკური ზრდა, რომელიც სახეზეა, ყველამ კარგად ვიცით, რომ არ მიგვიყვანს სასურველ შედეგებამდე იმ ტემპით და იმ დროში, რაც ჩვენ გვსურს. ამიტომ მეტად თამამი და აქტიური ნაბიჯებია გადასადგმელი. სხვათა შორის მნიშვნელოვანია რომ აუნიშნოთ და გამორჩეული იყო გიორგი კვირიკაშვილის ერთი გზავნილი, რომელიც მან ნატოში საქართველოს შესაძლო არათუ ინტეგრაციაზე, არამედ ნამდვილ წევრობაზე განაცხადა. მოусმინოთ პრემიერ-მინისტრს. დიდი იმედი გვაქვს, რომ 2021 წელს, როდესაც 100 წელი შესრულდება საბჭოთა ოკუპაციის დღიდან, საქართველო შეხვდება ამ თარიღს ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსის ნამდვილი წევრის სტატუსით. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მსოფლიოს ცივილიზებული თანამეგობრობა, კონკრეტულად ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსი მოძებნის ძალას, რათა მოახდინოს იმ აუცილებელი გადაწყვეტილებების კონსოლიდაცია, რომელიც ჩვენს რეგიონში უსაფრთხოებას და არა მხოლოდ ჩვენს რეგიონში გაცილებით უფრო ფართო მასშტაბით აუცილებლობას წარმოადგენს. საქართველო მზად არის ამ გამოწვევისთვის. საქართველო ყოველდღიურად მუშაობს იმისათვის, რომ ის გახდეს ჭეშმარიტი წევრი როგორც ევროპული ოჯახის, ასევე ევროატლანტიკური თანამეგობრობის. იმისა, რომ პრემიერის ეს განაცხადი, როგორც თავადვე ახსნა, როგორც მისი პირადი სურვილი, თუმცა მე ბოლო პოლიტიკურ ფორმაციებში არ მახსენდება არც ერთი ქვეყნის პირველი პირის ასეთი თამამი ან თარიღში გაწერილი განცხადება საქართველოში ნატოში შესაძლო გაწევრიანებაზე, ამიტომ სურს ყველას თქვენ საკუთარ თავს ყველა ჩვენ მოსახლეობას საქმიანია ის თუ არ არის საქმიანი. გისურვოთ ამ ნათქვამის ახდენა, ეს გრძელი გზაა და საკმაოდ შრომატევადი და ამ გზაზე უნიშნელოვანესია ჩვენი ეკონომიკური მდგრადობა, ზრდა და გამორჩეულობა რეგიონში. ჩვენ ანუ საქართველოს ძალიან ბევრი მიზეზი და არ გვაქვს უფლება გქონდეს ინერციული საშუალო ეკონომიკური ზრდა, არ გქონდეს გამორჩეული და სუპერამბიციური რეფორმები, თან იმ ფონზე, რომ წარსულის დიდება სრულად მილევადია, თან იმის ფონზე, რომ სხვა ქვეყნებმა სწრაფად გადაიღეს ჩვენივე დახმარებით რეფორმების ის პაკეტი, რამაც წინა წლებში ჩვენი შედარებით სწრაფი ეკონომიკური ზრდა უზრუნველყო, პოზიციონირება და ლიდერობა ცალკეულ რეიტინგებშიც. რეიტინგები კი იცოცხლე და გაგიხარია, კარგი გვაქვს და ცხადია დღეს დილისთვისაც მოგიმზადეთ. კარგი გვაქვს თქვენთვის მომზადებული. ამჯერად მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებულ ბრენდებს Forbes-ის მიხედვით წარმოგიდგენთ, მას Forbes-ი უკვე 8 წელიწადია აქვეყნებს. პირველ ადგილზე კომპანია Apple-ია, რომლის ღირებულებაც 38%-ით გაიზარდა. წლიურად მსოფლიოს 100 ყველაზე ძვირადღირებული ბრენდის ღირებულება კი Forbes 2 ტრილიონ 100 მილიარდად აქვს შეფასებული, რაც წლიურად 10%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. წლის გამარჯვებული მაინც Netflix-ია, რომლის ბრენდის ღირებულება 35%-ით გაიზარდა, მას მოსდევს PayPal-ი 33%-იანი ზრდით და Amazon-ი 31%-იანი ზრდით. წარმომეტებელი აღმოჩნდა ეს წელიწადი GITA-ისთვის, რომლის ბრენდის ღირებულება 11%-ით შემცირდა, H&M-მა ჯამში 8% დაკარგა. მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებული ბრენდების ათეული, ჯამში რო თავი მოუყაროთ, არის აი ასეთი, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ. Apple მისი ღირებულება ბრენდის ღირებულება არის 182 მილიონი, უკაცრავად 182 მილიარდ 800 მილიონი, ცვლილება წინა წელთან შედარებით 8%-ია.
Google-ი ბრენდის ღირებულება 132 მილიარდია და აქ 30%-იანი ცვლილება არის. Microsoft-ი ბრენდის ღირებულება 105 მილიარდია 21%-იანი ცვლილებით. Facebook-ი 95 მილიარდი თითქმის ბრენდის ღირებულება 30%-იანი ცვლილებით. Amazon-ი 71 მილიარდი. Coca-Cola ბრენდის ღირებულება 57 მილიარდ 300 მილიონ დოლარს შეადგენს Forbes-ის კალკულაციით. Samsung-ის ბრენდის ღირებულება კი 47 მილიარდ 600 მილიონს უკაკუნებს და ეს ცვლილება არის დაახლოებით 25%-იანი. იქვეა Disney, რომელიც 47 მილიარდ ნახევარ დოლარს უდრის და Toyota ბრენდის ღირებულება 44 მილიარდ 700 მილიარდია. ცვლილება Toyota-სთან მიმართებაში არის 9%-იანი და AT&T კომუნიკაციების გიგანტი ამერიკის შეერთებული შტატების 42 მილიარდიანი ასე ვთქვათ შეფასებით გახლავთ კრავს ამ ათეულს. ამასობაში მოდი ვნახოთ რა ხდება დედულეთში ან მამულეთში და ჩვენი საქართველოს რეგიონებს გადავხედოთ. ცხადია აქ ჩვენი ამოსავალი კვლავ სტატისტიკის სამსახურია და სტატისტიკის სამსახურის ამ შემთხვევაში წინასწარი მონაცემებით რეგიონებს გადავხედოთ ყველაზე მაღალი და დაბალი შემოსავლებით. მოკლედ წინასწარი მონაცემებით 2017 წელს საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე $4078 შეადგენდა. თუმცა რეგიონების მიხედვით სრულიად განსხვავებულ სურათს მივიღებთ. 2016 წლის დაზუსტებული მონაცემებით თბილისში მთლიანი ანუ ჯამში დამატებითი ღირებულება ერთ სულ მოსახლეზე $5427 გახლდათ. რაჭა-ლეჩხუმში ანალოგიური მაჩვენებელი და ქვემო სვანეთში იყო $2301. რეგიონების მიხედვით განსხვავებულია როგორც საშუალო ხელფასები, ასევე უმუშევრობის მაჩვენებელი. და სხვა შორის ადგილზე რეგისტრირებული ბიზნესების რაოდენობა. ეს ნორმალურია. საქართველოში ტრადიციულად ეკონომიკის უდიდესი წილი კვლავ თბილისია კონცენტრირებული და მოდი გადავხედოთ დედაქალაქს. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით მთლიანი დამატებით ღირებულება ერთ სულ მოსახლეზე ამერიკულ დოლარში გამოხატული არის $5427. უმუშევრობის დონე დაფიქსირებულია 24.7%. დასაქმებულთა რაოდენობა, ანუ სულ ჯამში არის საუბარი 384,600 ადამიანზე და დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასი, ანუ ბიზნეს სექტორში ამ შემთხვევაში არის საუბარი. სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა გამოიყვანა 1065 ლარი. დანარჩენ რეგიონებზე უკვე დრო არის დავიხმარო ანალაპიაშვილი, იგი შემომეხიდება და სტატისტიკურ მონაცემებს დარწმუნებული ვარ უფრო ხატოვნად გაგვაცნობს და თან რაც თავარი აუცილებლად კახეთით დაიწყებს. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, მიმოსავლებით ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ბედნიერ დღეს და მთლიან კვირას უსურვებ. დილაც კი საქმიანი დავიწყებ ტრადიციულად და რა თქმა უნდა კახეთით მთლიანი დამატებული ღირებულება ამ რეგიონში ერთ სულ მოსახლეზე $2256 გამოვიდა საქსტატის მონაცემებით. უმუშევრობის დონე მაგ შეადგინა 3.7% და დასაქმებულთა რაოდენობა ჯამში 179,600 არის. საშუალო თვიური ხელფასი კი ესეც ბიზნეს სექტორია, რა თქმა უნდა, 561 ლარი და 80 თეთრია. ქვემო ქართლში რო გადავინაცვლოთ, მთლიანი დამატებული ღირებულება აქ ერთ სულ მოსახლეზე არის $2327, 14%-იანი უმუშევრობის მაჩვენებელი არის და სულ 40,000 დასაქმებული ადამიანია. საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში კი შეადგენს 763 ლარს და 80 თეთრ საქაც. შემდეგი მცხეთა-მთიანეთია ჩვენ შავ-ნათელში, ისევ საქსტატის მონაცემებზე დაყრდნობით, ესეც წინასწარი მონაცემებია. მთლიანი დამატებული ღირებულება აქ არის ერთ სულ მოსახლეზე $229, 40 ცენტიც. უმუშევრობის დონე არის 7.8%, დასაქმებულთა რაოდენობა კი 9,000-ია. საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში ამ რეგიონში შეადგენს 914 ლარს და 20 თეთრს. შიდა ქართლში მთლიანი დამატებული ღირებულება ერთ სულ მოსახლეზე $2129-მდე მივიდა.
აღნიშნული მონაცემები აერთიანებს მთლიანად ცხეთამთიანეთის ნაწილს, უმუშევრობის დონე თითქმის 13%-იანია, დასაქმებულთა ჯამური რაოდენობა 17000-ს უტოლდება და საშუალო თვიური ხელფასი 553.9 ლარს. შემდეგი რეგიონი, რომელზეც ინფორმაცია საქსტატმა გამოაქვეყნა, სამცხე-ჯავახეთია. აქ ერთ სულ მოსახლეზე მშპ არის 2326 დოლარი, უმუშევრობის დონე თითქმის 6%-იანია და დასაქმებულთა ჯამური ოდენობა 10400-ს უტოლდება. საშუალო თვიური ხელფასი კი ბიზნეს სექტორში 626 ლარია. იმერეთის რეგიონს რაც შეეხება, აქ დამატებითი ღირებულება ერთ სულ მოსახლეზე, აქაც დოლარში 2301 დოლარს უტოლდება, უმუშევრობის მაჩვენებელი 14%-იანია, დასაქმებულთა ოდენობა 264500-ია და რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის რეგიონის ნაწილს მოიცავს, დასაქმებულთა საშუალო თვიური ხელფასი კი 619 ლარს უტოლდება. რაც შეეხება კონკრეტულად რაჭა-ლეჩხუმის დანარჩენ ინფორმაციას, აქ ერთ სულ მოსახლეზე დამატებითი ღირებულება არის 3074 დოლარი, უმუშევრობის დონე 14%-იანია, 264000 ადამიანია დასაქმებული და საშუალო თვიური ხელფასი ამ რეგიონში, რა თქმა უნდა, ბიზნეს სექტორში უტოლდება 475 ლარს და 30 თეთრს. სამეგრელოს ზემოსვანეთის ნაწილს რაც შეეხება, აქ არის 2645 დოლარი ერთ სულ მოსახლეზე, უმუშევრობის დონე 8.6%, 28900 დასაქმებული და თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში აქაც 662.9 ლარი არის. დაგვრჩა გურია, სადაც მთლიანი დამატებული ღირებულება ერთ სულ მოსახლეზე 654 დოლარს უტოლდება, უმუშევრობის დონე არის 2.7%, დასაქმებულთა რაოდენობა კი 71100-ია. საშუალო თვიური ხელფასი კი 517 ლარი. აჭარის რეგიონს რაც შეეხება, აქ ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი დამატებული ღირებულება არის 3122 დოლარი, 10.9%-ია უმუშევრობის დონე, დასაქმებულია 166000 ადამიანი და საშუალო თვიური ხელფასი შეადგენს 845 ლარს და 40 თეთრს. მადლობა ანა, მე მინდა რომ დარჩე ჩემთან ერთად, საიმისოთ რომ კიდევ ერთ თემაზე ვესაუბროთ რესპონდენტს, რომელიც სულ რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. გასული კვირის ბოლოს საქართველოს კიდევ ერთ რეგიონთან დაკავშირებით შეიტყობდით პრობლემებს და ეს პრობლემები განვითარდა ენგურჰესზე. აფხაზურმა მედიამ ხვდა, თქვენ ახლა უყურებთ ამ კადრებს. ენგურჰესზე მოხდა ავარიასთან დაკავშირებით დატბორილი სადგურის ვიდეო კადრები გაავრცელა. ამას შემდგომ მოყვა წინა დღეებში ჩერნომორ ენერგოს პრესამსახურის ინფორმაცია, რომ აფხაზეთის სამ რეგიონში, საუბარია ოჩამჩირე, გურიბში და გალის რაიონის ნაწილი, აგუძერას გარდა ელექტროენერგიის მოწოდება აღდგენილია, თუმცა ენგურჰესზე მომხდარი ავარიის შედეგები აღმოფხვრილი არ არის და ამას, როგორც გითხარით, ჩერნომორ ენერგოს პრესამსახური იუწყება. ყველა აბონენტს რომლებიც ავარიის შედეგად ელექტროენერგიის გარეშე დარჩნენ, ენერგომომარაგება აღუდგათ, ავარიის შედეგები ბოლომდე აღმოფხვრილი არ არის, გრძელდება შესაბამისი სამუშაოები. ეს არის ციტატა ჩერნომორ ენერგოს განცხადებიდან. თუმცა, ჩვენთვის გაცილებით მნიშვნელოვანია და ძალიან ძვირფასი რესპონდენტი, რომელთანაც მე ახლა მექნება საუბარი, მე მას განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა, რადგან მთელი წინა დღეები ფაქტიურად მას და მის გუნდს გათენებული აქვს საიმისოთ, რომ ამ ძალიან მასშტაბური ავარიის შედეგები, პრობლემატური შედეგები მინიმუმამდე დასულიყო. ლევან მებუნია, ენგურჰესის დირექტორი არის ჩვენთან პირდაპირ სატელეფონო ხაზზე. მე მას მივესალმები. ბატონ ლევან, დილა მშვიდობის. მოგესალმებით, დემოკრატებს. ბატონ ლევან, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რო გვითხრათ აი ამ 4 ღამის და 5 დღის თავზე რა მდგომარეობა არის ენგურჰესში და რამდენად იქნა დატესტილი მდგომარეობა, თუ რა სიტუაცია გვაქვს, სტატუსი გვაინტერესებს ამ შემთხვევაში და მასშტაბი დაზიანებებისა. დაზიანება გამოიწვია ერთ-ერთი ბატონ ლევან, როგორ გესმით ჩემი ხმა? დიახ, გისმენთ. დიახ. ბრძანეთ. ავარია გამოიწვია ერთ-ერთი ტექნოლოგიური მაღალი წნევის მილის დაზიანებამ. დიახ. ამჟამად ავარიის კერა იზოლირებულია დანარჩენი ჰესისაგან. დიახ. სამი აგრეგატი მომზადებულია ქსელში ჩასახავად, მიმდინარეობს სადაცნეო გვირაბის შევსება
და როგორც კი შეიძლება გვერაბი ამას დაახლოებით 2-3 დღე დაჭირდება ჩვენ გვექნება 750 მეგავატი მეოთხე აგრეგატი მომზადება 2 დღეში ხოლო ის აგრეგატი საიდანაც დაიწყო ავარია ხვალ საღამოს იქნება მზად ქსელში ჩასართავად ძალიან დატბორილი ნაწილი ამოღებულია გასუფთავებულია ეს მზად არის ქსელში შესასვლელად უბრალოდ ველოდებით სადაც გვირაბის შესაძლოს. გასაგებია. ანუ ჯამში ბატონ ლევან თუ სწორად გაგიგეთ, არის საუბარი 2 დღეზე, როცა უკვე ჰესი იქნება, ჰესი დღესაც მზად არის, მაგრამ შეგეძლებათ რომ გაუშვათ უკვე ექსპლუატაციაში. დიახ. 2 დღე. გასაგებია. მთელი ამ ხნის განმავლობაში როგორ მარაგდებოდა, გასაგებია რომ მთელი საქართველოს ენერგოსისტემა იმპორტის ნაწილზე გადაერთო, მაგრამ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ აფხაზეთის ენერგომომარაგების თემაც. ეს იყო ჩერნომორ ენერგოსგან უზრუნველყოფილი ელექტროენერგია თუ რა ინფორმაციას ვფლობთ თქვენ? თუ ელემენტარულად შეიქმნა საკმაოდ სერიოზული ენერგოდეფიციტი აფხაზეთში? აფხაზეთში ნამდვილად არის დეფიციტი და მარაგდება ნაწილი აფხაზეთის ვარნიოხის პირველიდან. დიახ. რომელსაც აქვს დაახლოებით 40 მეგავატი სიმძლავრე ამ წუთში და ნაწილი სამქინოდან, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. ალბათ საკმარისი არ არის. და ფინანსური მხარე მე ჩემთვის უცნობია პარალელურად. მესმის რო არ კონტროლდება. ეს უნდა გითხოთ სტატისტიკას მასალას. მესმის. ბატონო ლევან, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი ენგურხესის სარემონტო სამუშაოები გეგმიური არის უკვე გაწერილი, მაგრამ ამ ავარიის შედეგად გვაინტერესებს იცვლება თუ არა გეგმები, დამატებით ხარჯები დაჭირდება თუ არა და ეს ავარია უკავშირდებოდა თუ არა ზუსტად იმ ნაწილს, თქვათ ჰესისა, რომლის თქვათ რეაბილიტაციაც გაქვთ თქვენ გეგმაში. არა, ამ ავარიას საგზნობი მატერიალური ზიანი არ მოუტანია. გარდა გამომუშავებელი ელექტროენერგიისა, რა თქმა უნდა, ეს დიდი ზარალია ჩვენთვის. მოწყობილობა არაფერი არ დაზიანებულა. ყველა მოწყობილობა რაც მოყვა წყლის ქვეშ ამ წუთში არის გაწმენდილი, გასუფთავებული, გამშრალი და მზად არის მუშაობისათვის. რაც შეეხება სარეაბილიტაციო გეგმებს, ამ ნაწილს იმ სარეაბილიტაციო გეგმასთან კავშირი არ აქვს, ამას საერთოდ არ განვიხილავდით ჩვენ საფრთხის წყაროდ, ალბათ დავადგენთ რატომ მოხდა ეს ასე. თუმცა ასეთი ავარიების თავიდან ასაცილებლად ჩვენ გვქონდა დაგეგმილი ასეთ სატურბინო წყალსატარზე ავარიული საკეტის დაყენება. სამწუხაროდ არ მოვასწრით, მაგრამ ეს აუცილებლად გაკეთდება, რომ მომავალში ასეთი შემთხვევა არ მოხდეს არასოდეს. დაზღვეული არასოდეს არავინ არაფერს არ არის. მაშინ სარეაბილიტაციო გეგმასთან დაკავშირებითაც გითხავთ, ამ დროისათვის დაახლოებით თუ შეგიძლიათ გითხრათ, რამე სიახლე ხომ არ არის, იმიტომ რომ იყო საუბარი იგივე აფხაზეთის მომარაგებასთან დაკავშირებით, გარკვეულ გადაუწყვეტელ საკითხებთან დაკავშირებით, თანხები დაახლოებით რა დაგჭირდებათ და რა საფრთხე შეიცავს, ვთქვათ, ჰესი თავად სანამ სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება, არის თუ არა სარისკო უბნები ენგურხესზე? არა, კაშხლის გომარება არის ძალიან კარგი, ეს არის ყველაზე დიდი ობიექტი. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს და ჩვენი დაგეგმილი სარეაბილიტაციო სამუშაოები შედგება სხვადასხვა მიმართულებებისგან, მაგრამ მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სადაცნეო გვირაბის რეაბილიტაცია, რომელიც მოითხოვს ცეცხლის გაჩერებას 3.5 თვით. კი ბატონო. აი ამ პერიოდში იქნება პრობლემები თქვათ აფხაზეთის ელექტრომომარაგებაზე, მაგრამ ეს განსაზღვრულია მომავალი წლის თებერვლის მეორე ნახევრიდან, თებერვლის ბოლოდან. ეს არის საუბარი 2019 წლის გაზაფხულიდან, ბატონ ლევან, როცა 3 ნახევარი 4 თვის განმავლობაში კითხვის ნიშნის ქვეშ დგას კვლავ აფხაზეთის თემა, მომარაგების და მათ შორის ფინანსური საკითხები. გამოიძებნება რა თქმა უნდა გზები, რომ აფხაზეთი არ დარჩეს ელექტრონიკის გარეშე, რა თქმა უნდა, ამ ხელა რეგიონი ელექტრონიკის გარეშე არ დარჩება. მაგრამ ენგურხესის რეაბილიტაციის პროექტს და აი ამ 4 თვიან სარეაბილიტაციო სამუშაოებს გადახედვა არ ემუქრება. არა, აქ არავითარი ცვლილება მასში არ შედის. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ბატონ ლევან, დიდი მადლობა. ეს ავარია. ამ ავარიას არ გამოუწევია არანაირი ნგრევა, მასშტაბური ან რამე მოწყობილობის დაზიანება და ყველაფერი
3-4 დღის მერე იქნება ავარიის წინა რეჟიმში. ავარიის წინა რეჟიმში. წარმატებები. მადლობა ბატონ ლევან. ლევან მებონია ენგურჰესის დირექტორი გვესაუბრებოდა. ეხლა აფხაზეთიდან პირდაპირ ეთერში მან დაგვიდასტურა, რომ მაქსიმუმ 3-4 დღე სჭირდება საიმისოდ, რომ ენგურჰესი სრულად ჩადგეს ზუსტად იგივე რეჟიმში, როგორც ეს მოხდა ზუსტად დაახლოებით 1 კვირის წინანდელ ავარიულ სიტუაციამდე და ასე ვთქვათ, იგი სრულად უკვე გავა იმ გამომუშავებაზე, რასაც ავარიამდე გამოიმუშავებდა. ასევე ლევან მებონია ადასტურებს, რომ 2019 წელს გაზაფხულზე სამთვენახევრით დაახლოებით 4 თვით ენგურჰესის რეაბილიტაციის გადახედვა არც იგეგმება და შესაბამისად ეს რეაბილიტაცია შედგება. ლევან მებონია არ იქნება ჩვენი ერთადერთი სტუმარი დღევანდელ საქმიან დილაში. მოდი ვნახოთ საქმიან დილის ანონსი. 28 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ავთანდილ კასრაძე, შორენა აბესაძე, ირაკლი ქაშიბაძე, მამუკა სალუქვაძე, დავით ბოტკოველი, ელენე ჩომახიძე და მისი სტუმრები ალეკო ბოლქვაძე და ლაშა უფლისაშვილი. ალექსი პეტრიაშვილმა ინტერვიუ მაიკლ კარპენტერთან მოგვიმზადა. ორშაბათის ტრადიციით ემილ ავდალიანი ქართული ბიზნესის ისტორიებს მოგვიყვება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. სანამ ბიზნეს სიახლეების სკოლაში გადავალთ, ეხლა ანაც ცოტა გამემბრაზდება, რომელშიც ქართულ ჩაიზე აქვს ძალიან ბევრი თავადანას მომზადებული. ქართველების და ჩაის ამბის შესახებ მინდა ძალიან საინტერესო ვიდეო გაჩვენოთ. სოციალურ ქსელში მხიარული სავარაუდოდ გულრულების ამბავი. არ ვიცი ხა Facebook მოხმარებლებმა ნახეს თუ არა საქმიან დილის ეთერის გამოტევება, ყოველ შემთხვევაში ამ ვიდეოს არეგების და როგორც ამ ვიდეოს გამომცემლები აღნიშნავენ, მასში მონაწილე მთავარი გმირები თურქეთში ჩაისაკრეფად წასული ქართველები არიან. გადმოვედით თურქეთის საზღვარი ჩემი ათეული, რა დავკრიბო ჩაი და გამარებ პატაკს. ატაკ პუტაკ პატაკი. ათეულო, სტარტით Svenna! Გადადელეთი არაღი! დაწყლი! საქართველოში უფილტრო სიგარეტის მოხმარება ორჯერ გაიზარდა. City ინსტიტუტი საქართველოს თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მუშაობა დაასრულა და ნამუშევარი თბილისის მერიას გადასცა. ცხეთის გენერალური გეგმის, ანუ მიწათმოსარგებლობის გენერალურ გეგმაზეა საუბარი 16 მაისს ახალი ტენდერი გამოცხადდა. ესეთ ამბებში ვართ რა. მეგონი ძალიან კარგი ვიდეო იყო საიმისოდ, რომ თქვენთვის შესაბამისი განწყობა შეგვექნა. თან დიდი მადლობა ლევან მებონიას, რომ ენგურჰესთან დაკავშირებითაც აფხაზეთიდან ძალიან საინტერესო და დამაიმედებელი ამბებიც მოგვაწოდა, წარმატებები მას. ეხლა კიდევ ანასკენ განავინასოთ, მისი კოლაჟი საკმაოდ დაგვიანდა და დროა რო ის წარადგინოს. ანა, წარმატებული დღე. მადლობა გიორგი, წარმატებულ დღეს უსურვებ ჩვენს მოყვრებებსაც. ასეთი ვიდეოს შესაფერი ამბები არ ვიცი მექნება თუ არა, მაგრამ ბევრ საინტერესოს მოგიყვებით, მათ შორის ქართულ ჩაიზეც, ასე რომ ბიზნეს სიახლეებით რამდენიმე წამში ვართ ეთერში. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 2018 წლის იანვარ-აპრილში ადგილობრივ უფილტრო თამბაქოზე 27,226,000 აქციზური მარკაა გაცემული. ეს მაჩვენებელი 2.1 ჯერ აღემატება 2017 წლის ამავე მაჩვენებელს, რადგან გასული წლის 4 თვეში უფილტრო სიგარეტზე 12,630,000 უაქციზო მარკაა გაცემული. რაც შეეხება ფილტრიან ადგილობრივ თამბაქოზე გაცემული აქციზური მარკების რაოდენობას 2017 წლის იანვარ-აპრილში 11,596,000 აქციზური მარკაა გაცემული, ხოლო 2018 წელს კი 0. ამ წლის 4 თვეში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით ეს შემცირებული მაჩვენებელია, როგორც ფილტრიანზე, ისე უფილტრო თამბაქოზე გაცემული აქციზების რაოდენობის მიხედვით.
CT ინსტიტუტის საქართველოს თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმაზე მუშაობა დაასრულა და ნამუშევარი მერიას გადასცა. დოკუმენტის ერთ-ერთმა ავტორმა მერაბ ბოლქვაძემ BMG-სთან აღნიშნა, რომ რამდენიმე დღეში უკვე თავად მერია დაასრულებს განახლებული მასალების შეფასებას და მიიღებს გადაწყვეტილებას, როდის გადაუგზავნის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის პროექტს საკრებულოს დასამტკიცებლად. მისივე განმარტებით, საერთო ჯამში მერიას გეგმის ჯგუფი 60-ზე მეტ რეკომენდაციას თავაზობს, რომელთაგანაც ზოგი გრძელვადიანია, ზოგი საშუალო და ზოგიც მოკლევადიანი. გარდა ამისა, მერაბ ბოლქვაძე ამბობს, რომ მე-6 ეტაპის სამუშაოებში სპეციალისტებმა ცალსახად გამოკვეთეს ის პროცესები, რაც ამჟამად დედაქალაქში შესაჩერებელია. თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ჯგუფი ასევე მერიას თავაზობს, რომ ელიავას ბაზრობის გადატანის საკითხზე კვლევა ჩაატაროს და საბოლოო გადაწყვეტილება მიიღონ. მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ჯგუფი დედაქალაქის მთავრობას თავდაპირველად ელიავას ბაზრობის გადატანას თავაზობდა, რაც თავად ბაზრობის ადმინისტრაციამ გააპროტესტა. გარდა ამისა, გეგმის ეს მოსაზრება მერიის მიერ CT ინსტიტუტის საქართველოს მისამართით დოკუმენტის მე-6 ეტაპის სამუშაოების შეფასებისას ჩამოყალიბებულ შენიშვნებშიც აღენიშნა. ელიავას ბაზრობის მიმდებარე ტერიტორიების ზონირება მოსაყვანია წარმოდგენილ კონცეფციასთან შესაბამისობაში. ეს ნათქვამია მერიის შენიშვნებში, რომელიც უწყება მიმდინარე წლის დასაწყისში გამოაქვეყნა. გეგმის ავტორების ინფორმაციით, ელექტროვაგონშემკეთებელმა ქარხნის ხელმძღვანელობამ კი თბილისის მერიას 2016 წლის 10 მაისს მიმართა ოფიციალური წერილით, რომ მისი არეალიდან გასვლით დაინტერესებულებს და შესაბამისად ამ საკითხთან დაკავშირებით მსჯელობა მოხდეს. კიდევ რა შეიცვალა გეგმაში, რა სიახლეები აქვს თავად ამ გეგმის ავტორებს, რა ინფორმაცია მიაწოდეს მათ თბილისის მერიას, ამაზე ცოტა მოგვიანებით სტუმართან ერთად გავაგრძელებთ უკვე საუბარს. მცხეთის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმისთვის კი 160,000 ლარი ერთხელ უკვე დაიხარჯა, თუმცა ეს უშედეგოდ მოხდა. მას შემდეგ, რაც მცხეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ შეპასეს სალის მიერ მომზადებული დოკუმენტი დაიწუნა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ 16 მაისს ამჯერად უფრო მოცულობითი შინაარსის დოკუმენტისათვის ახალი ტენდერი გამოაცხადა. სატენდერო დოკუმენტაციიდან ირკვევა, რომ ფინანსთა სამინისტროს თანხმობით ეკონომიკის სამინისტრომ მცხეთის მუნიციპალიტეტის სრული ქალაქმშენებლობითი დოკუმენტის შემუშავების საპროექტო მომსახურების სახელმწიფო შესყიდვას 2018-20 წლებში ჯამურად 1,800,000 ლარის ფარგლებში განახორციელებს და ამაში არ შედის DGG. ამასთან აქვე მოცემულია მიზეზი, რის გამოც საკრებულო მიწათსარგებლობის უკვე მომზადებული გეგმა დაიწუნა. თავის მხრივ BMG მცხეთის გეგმის ერთ-ერთ ავტორსაც დაუკავშირდა და ამასთან დაკავშირებით ის აღნიშნავს, რომ მის მიერ მომზადებული დოკუმენტის დაწუნების მთავარი მიზეზი არა UNESCO, არამედ ქალაქი გახდა სამთავროს მონასტრის მიმდებარე ტერიტორიების მფლობელთა ინტერესების გათვალისწინება. საქართველოს გამავალ დერეფანს, როგორც აზერბაიჯანის, ისე ყაზახეთის და თურქმენეთის ნავთობის გადაზიდვებისას დაბალი მიმზიდველობა გააჩნია. ამის შესახებ სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის მიერ მომზადებულ კვლევაში აღნიშნული. ამ კვლევის მიხედვით აზერბაიჯანის ნედლი ნავთობის ტრანსპორტირებისას ქართული დერეფნის კონკურენტუნარიანობა 52%-ით დაბალია. დოკუმენტზე მუშაობისას შედარებულია ბაქო-ბათუმი ყულევი-რკინიგზის გადაზიდვა, სადაც ტარიფი 1 ტონაზე $32 ადგენს. ბაქო ნოვოროსისკის მილსადენით გადაზიდვის შემთხვევაში კი 1 ტონა ნავთობის გატარების ტარიფი $15. სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის მიერ მომზადებულ კვლევაში ასევე წერია, რომ ყაზახეთის ნედლი ნავთობის ტრანსპორტირების პირობებში დერეფანი 17%-ით არაკონკურენტუნარიანია. კერძოდ, აქტაუ-ბათუმი ყულევის მიმართულებით 1 ტონა ნავთობის სარკინიგზო გადაზიდვაზე ტარიფი არის $40, ხოლო აქტაუ-მახაჩყალა ნოვოროსისკის მიმართულებით 1 ტონა ნავთობის გატარება $38 ჯდება. ამავე კვლევით თურქმენეთის ნედლი ნავთობის ტრანსპორტირების პირობებში კონკურენტუნარიანობა 31%-ით დაბალია. ოკარემი ალაჯა ბათუმის რკინიგზით გადაზიდვის ტარიფი ტონაზე შეადგენს $47, ოკარემი ალაჯა ნოვოროსისკის მიმართულებით კი $23 უტოლდება. კვლევის მიხედვით სატრანსპორტო დერეფნის გასწვრივ ასევე განლაგებულ ნავთობსადგურებში ნავთობის და ნავთობპროდუქტების გადამუშავების ტარიფები მზარდია. ამ ანგარიში აღნიშნულია, რომ 2018 წლიდან ბათუმის ტერმინალში 1 ტონა ნედლი ნავთობის გატარების ტარიფი არის $10 ფარგლებში მერყევი, როდესაც 2017-ში ეს ფასი იყო დაახლოებით $6-7 შუალედში. ნავთობპროდუქტების გატარების ტარიფი კი დღეისთვის ტონაზე $10-15.
ტექნოპარკში კი სტარტაპების მორიგი დაჯილდოება გაიმართა, სადაც გამარჯვებულებმა ბიზნესის განვითარებისათვის 100,000 ლარიანი ჯილდო მიიღეს. მათ ეს თანხა სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა და საინვესტიციო კომიტეტის წევრებმა გადასცეს. კონკურსში სულ 122 განაცხადი და მათი ავტორი მონაწილეობდა, საიდანაც სპეციალურად თანადაფინანსების გრანტების პროგრამისათვის უცხოელმა ექსპერტებმა 43 ფინალისტი გამოავლინეს. დღეს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში ნამდვილი ზეიმია საერთაშორისო ჟიური 18 ახალი გამარჯვებული გამოავლინა. ეს არის იდეები, რომლებსაც ნამდვილად აქვს პოტენციალი განვითარების, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გლობალურად. იდეები არის ძალიან მრავალფეროვანი და ნამდვილად ეს ადამიანები, ეს სტარტაპები იმსახურებენ იმ ხარდაჭერას, რომელსაც ისინი სახელმწიფოსგან მიიღებენ. High Recipe არის ინოვაციური გადაწყვეტა ქართული კულინარიისთვის, რომლის საშუალებითაც არა მარტო ქართული, არამედ მსოფლიო კულინარია უკვე შესაძლებელი იქნება, რომ თან წაიღო და მოამზადო კერძი მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. ეს არის უკვე შეზავებული სუნელების ნაზავი, რომელსაც სამუცხო ენაზე აწერია რეცეპტი. ვაპირებთ, რომ მოგებული თანხით გავხსნათ საწარმოო, სადაც დავამზადოთ პროდუქციას. დოლარი პარასკევს გამყარებული იყო, ლარი ის დოლარის ხვირი 2 ლარი და 48 თეთრს შეადგენდა. დღეს რასაც ჩვენ ვაკვირდებით გარე გადამცვლელ პუნქტებში და შესაბამისად კლების ტენდენცია შეინიშნება 46-47 ფიქსირდება, თუმცა დაველოდოთ საღამოს, როცა დავით ჯალაღონია გაგვაცნობს დღევანდელ ახალ კურსს. მანამდე კი ევროც გამყარდა 2.9, 2 ლარი და 90 თეთრი. დღეს ამ შემთხვევაში მოქმედი კურსი 2.99 შეადგენს, შესაბამისად ევროს ცვლილება 56 თეთრი შეადგინა. გაუფასურდა თურქული ლირა, რომელიც 52 თეთრს შეადგენს და ასევე გაუფასურდა ფუნტი და იგი 3 ლარი და 30 თეთრი ღირს. საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობამ 2018 წელს 2018 წლის უბრალოდ 1 მაისისთვის თითქმის 20 მილიარდი ლარი შეადგინა, საუბარია 19 მილიარდ 900 მილიონზე, რაც 262 მილიონ 400.000 მეტია, ანუ დაახლოებით 1.3%-ით მეტია 1 აპრილისთვის არსებულ მაჩვენებელზე. აპრილში წინა თვესთან შედარებით ადგილი ჰქონდა ვადიანი დეპოზიტების ზრდას 231 მილიონი ლარით, ანუ თითქმის 2%-ით. აქ გაცვლითი კურსის ეფექტის გარეშე ის გაზრდილია 0.6%-ით, ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები გაიზარდა 31 მილიონი ლარით, ანუ 0.4%-ით. დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა მიმდინარე წლის 1 მაისისთვის 37.9% შეადგინა. 1 აპრილის მდგომარეობასთან შედარებით დეპოზიტების ლარიზაცია გაზრდილი არის 37.1%-ული პუნქტით. ვადიან დეპოზიტებზე საშუალო წლიურმა შეწონილმა საპროცენტო განაკვეთმა 5.1% შეადგინა და მათ შორის ეროვნული ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 8.2%, ხოლო უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 2.8%. უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებში დოლარის წილი 84.9-ია, ხოლო ევროს წილი 13.6% შეადგენს. კიდევ ერთი ინფორმაცია, გიორგი, ამ თემასთან დაკავშირებით 2018 წლის აპრილში წინა თვესთან, ანუ მარტთან შედარებით, კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 214 მილიონ ლარს უტოლდება, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები არის 22 მილიონი დოლარით გაზრდილი. ლარის კურსის გაუფასურების გამო ლარში გამოსახული უცხოური ვალუტით სესხები 272 მილიონი ლარით გაიზარდა. 1 მაისის მდგომარეობით კი ორივე ვალუტაში ერთად ჯამში 22 მილიარდ 800 მილიონი ლარის სესხია ბანკების მიერ გაცემული, საიდანაც 10 მილიარდ 300 მილიონი ლარია. ბოლო 1 წელიწადში კი ლარში გაცემული სესხები 2 მილიარდ 800 მილიონი ლარით გაიზარდა. უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები ჯამში არის 524 მილიონი დოლარით გაზრდილი. საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი მოდის დაახლოებით 55.1%-ზე. ერთი წლის წინ კი ეს მაჩვენებელი 60%-ს აღემატებოდა.
ეხლა კი დროა ლევან თაღიაშვილისგან გადავინაცვლოთ. იგი ამ შემთხვევაში არის საუბარი, რომ აპრილში ვადაგადაცილებული არის საუბარი, რომ ლევან თაღიაშვილმა მოამზადა მორიგი ანალიტიკა, მემოპატიეთ თბილისის საფონდო ბირჟასთან დაკავშირებით. ჩვენ შევთანხმდით კიდეც, რომ ლევანი მუდმივად გააკეთებს ამ ანალიტიკას და იმედია ეს მხოლოდ ქართული საფონდო ბირჟის განვითარებას დაეხმარება. ლევან დილამშვიდობის მოგესალმები და გისმენთ ყურადღებით. დასკვნის მიხედვით, რომელიც RSM საქართველოს ეკუთვნის 2017 წელს საქართველოს საფონდო ბირჟაზე საკომისიო და საწევრო შემოსავლებმა 298,944 ლარი შეადგინა. ხელფასებისა და პრემიის ხარჯები კი 452,898 ლარია. საშუალო შემოსავალი ერთ აქციაზე დაახლოებით 68,000 ლარი იყო, რაც სამწუხაროდ ძალიან დაბალი მაჩვენებელია. მთლიანი წლის მოგებამ კი 394,898 ლარი შეადგინა. რაც შეეხება ბოლო ერთ კვირაში განხორციელებულ გარიგებებს, რომელიც სავაჭრო სესიების დროს განხორციელდა, საკმაოდ უმნიშვნელოა, მასში მხოლოდ Liberty Bank იყო ჩართული, რომელმაც ორი გარიგება დადო და 11,596 აქცია გაყიდა. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ერთი აქციის ფასი 3 თეთრზე ცოტათი მეტი იყო, ჯამურმა ღირებულებამ სულ 382 ლარი შეადგინა. დოლარში არც ერთი გარიგება არ დადებულა და სამწუხაროდ იგივეს თქმა გვიწევს არასაბირჟო გარიგებებზე, ანუ ეგრეთ წოდებულ ფიქსინგზე, რომელიც როგორც წესი უფრო შედეგიანია ხოლმე, თუმცა არც ეროვნულ და არც უცხოურ ვალუტაში არანაირი აქტივობა არ ყოფილა. არა და უცხოურ საფონდო ბირჟებზე ახლად შექმნილი კომპანიები საკმაოდ დიდ გეგმებს ისახავენ მიზნად, მაგალითად ეგრეთ წოდებული მაინერების მწარმოებელი ჩინური კომპანია ქენაანი, რომელიც სულ რამდენიმე წლის წინ შეიქმნა, გეგმავს პირველად ჰონკონგის საფონდო ბირჟაზე განათავსოს აქციები და ის არც მეტი არც ნაკლები 1 მილიარდი დოლარის მოზიდვას აპირებს, რაც ახლად შექმნილი კომპანიისთვის საკმაოდ სერიოზული თანხაა. რაც შეეხება სხვა სიახლეებს, სააქციო საზოგადოება VTB ბანკი ჯორჯია 14 ივნისს გამართავს აქციონერთა კრებას, სადაც მოხდება მიღებული მოგების განაწილებისა და დივიდენდების გაცემა, ასევე განიხილება სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხები. დასასრულისკენ რომ წავიდეთ, მთლიანი ბირჟის კაპიტალიზაცია არ შეცვლილა, ის კვლავ 2,5 მილიარდ ლარს შეადგენს. მაყურებელს ვეთქვი, რომ ეს მონაცემები როგორც წესი თვეში ერთხელ ქვეყნდება ხოლმე, ამიტომ მომავალ კვირას უკვე გვეცოდინება განახლებული მონაცემები. ბირჟის ინდექსი G6 კი 168 პუნქტს შეადგენს. მადლობა ლევან, ჩვენ უკვე დროა რომ გადავინაცვლოთ ანალაპიაშვილისკენ, მას გამზადებული აქვს ამინდის პროგნოზი, რომელსაც ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციაზე დაყრდნობით წარმოგვიდგენს და მადლობა ცხადია SEO Development მუდმივი პარტნიორობისთვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEO Development. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. მოსალოდნელი დასავლეთ საქართველოში უმეტესად უნალექო დღე იქნება, აღმოსავლეთში ზოგან ხანმოკლე წვიმა ელჭექით და იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. სოხუმში 29 გრადუსი იქნება, ბათუმში მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში 26, ისევე როგორც ფოთში, ქუთაისში დღის განმავლობაში 31 გრადუსი იქნება, ზუგდიდშიც ანალოგიურად, ოზურგეთში მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსია მოსალოდნელი, ონში 29, გორში 33, ცხინვალში 32, მარნეულში 31 და რუსთავში 32 გრადუსი. ახალციხეში დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან და 28 გრადუსს, ბორჯომში იქნება მაქსიმალური ტემპერატურა 29 გრადუსი, ბაკურიანში 21 გრადუსი, ახალქალაქში 23 გრადუსი და სტეფანწმინდაში 18. თელავში 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი, რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 30 გრადუსი. მადლობა ანას, ჩვენ გავდივართ რეკლამაზე და სულ მალე უკვე ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში ძალიან საინტერესოდ განვითარებულ მოვლენებზე, რომელიც პარასკევს აღამოს შედგა და იდეაში დაგვირგვინდა კიდეც, თავად ამ სააგენტოს ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი ავთანდილ კაცრაძე შემოგვიერთდება. დაგველოდეთ სულ მალე, იგი არის ჩვენთან ერთად, თუმცა მოდი გადავალოთ თვალე კიდევ სტუმრებს, თუ არ არის ჩვენ ერთადერთი სპიკერი დღეს, საქმიანი დილაში დიდი სტუმრიანობაა, ტრადიციულად ორშაბათსაც.
28 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ავთანდილ კასრაძე, შორენა აბესაძე, ირაკლი ქაშიბაძე, მამუკა სალუქვაძე, დავით ბოტკოველი, ელენე ჩომახიძე და მისი სტუმრები ალეკო ბოლქვაძე და ლაშა უფლისაშვილი. ალექსი პეტრიაშვილმა ინტერვიუ მაიკლ კარპენტერთან მოგვიმზადა. ორშაბათის ტრადიციით ემილ ავდალიანი ქართული ბიზნესის ისტორიებს მოგვიყვება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში თანადაფინანსების გრანტების პროგრამის გამარჯვებულები უკვე ცნობილია. პარასკევის ფინალისტებმა პროექტის პრეზენტაციები გამართეს და შეფასებებიც მოისმინეს. ჟიუმ, რომელიც მაღალი დონის საერთაშორისო ვენჩურული ინვესტორების მიერ იყო დაკომპლექტებული, გამარჯვებულები შეარჩია და თითოეული მათგანი 100,000 ლარის ოდენობით გრანტითაც დააჯილდოვა. როგორ დასრულდა ეს ყველაფერი? ავთანდილ კასრაძესთან ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელთან გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, მადლობა. ყველა ნაბიჯზე მივადევნეთ თვალი ამ პროცესს და ძალიან საინტერესო შედეგიც მივიღოთ. ბევრი სტარტაპი ვიცანით, რომელსაც უკვე ძალიან ბევრი წარმატებული პროექტი აქვს, მაგრამ ჯამში მინდა რომ თქვენს მიერ განხორციელებული პროექტის შეფასება მოვისმინო. რამდენად ხართ კმაყოფილი მონაწილეებით და იმ შედეგით რაც მიიღეთ? მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ TV Pirveli-ს თქვენ გუნდს იმისთვის, რომ ყოველთვის აქტიურად ჩვენი მხარდაჭერი ხართ. თვალსადევნებთ იმ პროცესებს, რომელიც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში მიმდინარეობს და შემდეგ გაწვდით ამის შესახებ ინფორმაციას მთელ საზოგადოებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თითოეულმა ადამიანმა უნდა იცოდეს იმ საინტერესო პროექტების შესახებ, რომელიც ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოში და ტექნოპარკში ხორციელდება, იმიტომ რომ რეალურად ეს არის იდეების განხორციელების შესაძლებლობა საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის. ტექნოპარკი თავმად შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ადგილი, სადაც ნიჭიერი ადამიანების იდეები ფასდება. სწორედ ამას წარმოადგენდა პროგრამა, რომელიც ჩვენ პარასკევს წარმატებულად დავაგვირგვინეთ, გამოვავლინეთ 18 გამარჯვებული მაღალ ტექნოლოგიური და გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპი და პროცესი, რომლითაც ეს უზრუნველყოთ, იყო მთავარი გარანტორი იმ წარმატებისა, რომელსაც ჩვენ ყველამ ერთობლივად მივაღწიეთ. რა თქმა უნდა, მთავარი წარმატების ფაქტორი არის ის სტარტაპები, რომელიც გამოვლინდა. იმიტომ რომ სახელმწიფომ რაც არ უნდა მნიშვნელოვანი საინტერესო და ღირებული პროცესები წარმართოს, ჩვენი წარმატება არის 100% დაფუძნებული თავად სტარტაპები, როგორ განავითარებენ თავიანთ პროდუქტს და როგორ შეძლებენ გლობალური დონის საბოლოოდ ინოვაციური პროდუქტის შექმნას. ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ტექნოპარკში სტარტაპების ფიჩინგს უსმენდით, ან რაღაც იდეებს განიხილავდით. აი ამ პერიოდის განმავლობაში თითქმის რამდენი დრო გავიდა, ხო, რაღაც 2 წელი და ახლობ, როცა აქტიურად ხდება სტარტაპების, თქვათ, იდეების გაზიარება და მათი დაფინანსება სხვა ფორმით და სხვა პროექტებით. აი ამ პერიოდს როგორ შეაფასებენ, რამდენად გაიზარდა რეალურად საქართველოში ბაზარი, რამდენად გაიზარდნენ სტარტაპები იმისათვის, რომ უფრო მომზადებულები იყვნენ, ან იდეები რამდენად დაიხოცა. თქვენ მართალი ბრძანეთ 2 წლის წინ ჩატარდა 2016 წლის აგვისტოში გამოვალინეთ პირველი გამარჯვებულები pitching-ის შედეგად და შემიძლია ვთქვა, რომ თითოეული ეს სტარტაპი არის ბევრად უფრო განვითარებული. 2 წლის შემდგომში ჩვენ მოველოდით უფრო მეტი რაოდენობის სტარტაპს და ამ მიმართულებით არის სამუშაო. თუმცა დონე სტარტაპების 1-2 ამაღლებულია და ეს სწორედ ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს სხვადასხვა პროგრამის დამსახურებაა. უკვე იციან თუ როგორ უნდა განავითარონ თავიანთი სტარტაპი, იდეები როგორ უნდა იყოს დახვეწილი და შესაბამისად ამ მიმართულებით ქონდა საგრძნობი პროგრესი თითოეულ წინა კვირას განხორციელებულ pitching ღონისძიებაზე. თუმცა ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ამაზე გაჩერებას არ აპირებს ნამდვილად და ვფიქრობთ, რომ დღეს არის სწორედ ის შესაძლებლობა, მით უმეტეს მსოფლიო ბანკი არის ჩვენი მხარდაჭერი და მაგალითად თუ 2 წლის წინ იყო ეს შეჯიბრი და შემდეგ 2017 წელს არ ჩატარებულა აღნიშნული ხასიათის იმისი გარანტია უკვე გვაქვს თანხობრივი თვალსაზრისით მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით, რომ ყოველ წელს განხორციელდება მინიმუმ 1 საგრანტო პროგრამა და იმ შემთხვევაში თუ სტარტაპების მზადყოფნა იქნება, ჩვენ ასევე გვაქვს სრულიად თავისუფლად რესურსი და შესაძლებლობა, რომ წელიწადში 2-ჯერ უზრუნველყოთ ასეთი მაღალი დონის ღონისძიებებს, რაც ნიშნავს იმას, რომ სტარტაპებს ექნება ძალიან ასე ვთქვათ, კარგი შესაძლებლობა, რომ იდეები არ დაიკარგოს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, დროის ფაქტორი გავითვალისწინოთ და მათ სწრაფად ქონდეთ შესაძლებლობა ამ იდეების განვითარების. იმიტომ რომ ჩვენ თუ სწრაფად არ განავითარებთ, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობა არის მათ შორის ფინანსურიც
გამოკვეთილად და მსოფლიო ბანკის ჩართულობა ფინანსური არის გრანტ ელემენტის სრულად. ჩვენ შემთხვევაში სტარტაპებისთვის მიერ გაცემული თანხები იქნება მხოლოდ გრანტი, თუმცა არის მოთხოვნილი თანამონაწილეობა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რისკი იყოს შემცირებული, ასევე როდესაც საუბრობთ თანამონაწილეობაზე, ჩვენ მათ ახალი ტიპის რეალობის და ფაქტის წინაშე ვაყენებთ სტარტაპს, ჩვენ სტარტაპს ვუბიძგებთ, რომ იმუშაონ ინვესტორებზე მოიზიდონ დამატებითი ინვესტიცია, თუმცა სახელმწიფო პროექტის ღირებულების 90%-ს არაუმეტეს 100,000 ლარისაც მაღალ ტექნოლოგიური და გლობალური პოტენციალის მქონე სტარტაპებისთვის გამოყოფს. ნიშნავს თუ არა ეს, რომ როგორც ბრძანებთ, რახან ამან მიიღო გარანტირებული დაფინანსებიდან გამომდინარე მუდმივი და პერმანენტული სახე, ფაქტიურად სხვა და ახალ სტარტაპებს მიეცემა საშუალება, თუმცა როგორც ხდება ამაში მონაწილეობის მიღებისა. მოდი კიდევ ერთხელ უთხრათ მათ კრიტერიუმები, რა უნდა გააკეთონ საიმისოდ, რომ უფრო გააქტიურდნენ GITA-ს არაკლია ყურადღება სტარტაპების მხრიდან, მექარი მაქაურობის, მაგრამ მე მგონი ეს შესაძლებლობა უნდა გამოვიდანოთ. ნამდვილად, მინდა გითხრათ, რომ წელს ფინალში ყავდა 53 სტარტაპი, აქედან დაფინანსდა 18 სტარტაპი და მე მათ უთხარი სანამ ფიჩინგზე გავიდოდნენ, მანამდე შევხვდი სტარტაპებს და შემდეგ უკვე დასრულებისაც მათ როდესაც იტყვით მიმართე მათ ყველას უთხარი, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამარჯვებული ყველა არ გვეყოლება, მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ სახელმწიფოს აქვს იმის ფინანსური შესაძლებლობა, ქონდა იმის ფინანსური შესაძლებლობა, რომ 53 სტარტაპი დაეფინანსებინა. თუმცა რა თქმა უნდა ეს არ არის სწორი და მათთვის არ არის სწორი პირველ რიგში. როგორც გითხარით, სახელმწიფოს გარანტირებულად აქვს ბიუჯეტი, შემდეგი 3 წლის განმავლობაში მუდმივად იქნება ეს პროცესი. გარანტირებული თანხები უკვე მობილიზებულია. შესაბამისად, სახელმწიფო თითოეულ მათგანის კართან მივა დააკაკუნებს და დააფინანსებს იმ შემთხვევაში, თუ ისინი არ დანებდებიან, იმ შემთხვევაში, თუ ისინი კიდევ უფრო განავითარებენ, იმიტომ რომ კონკურენციაში გამარჯვებული სტარტაპი არის წარმატების საწინდარი მათთვის და ჩვენი ქვეყნისთვის. შესაბამისად, ამ პროცესში რომელი სტარტაპიც წამოყვება, რომელი სტარტაპიც შეძლებს, რომ თავისი იდეა იყოს უკეთ დახვეწილი, ზოგ შემთხვევაში იდეის დახვეწის პრობლემა იყოს, ზოგ შემთხვევაში გუნდი ჯერ კიდევ მზად არ იყო. მათთვის, მათ განვითარებისთვის ინოვაციების აგენტოს რიგი სხვა პროექტები აქვს. როგორც კი ისინი ჩვენს გვერდით იქნებიან, გამოგვყვებიან ამ მარათონში, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი მარათონი საბოლოო გამარჯვებამდე, შესაბამისად რა თქმა უნდა სახელმწიფო იქნება მათი მხარდაჭერი. ამიტომ ის 53 სტარტაპი, რომელიც უკვე ფინალში იყო გადასული, ფინალში გადასვლაც დიდი წარმატებაა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან რთული შერჩევითი პროცესი გაიარეს. მთავარია არ დავნებდეთ და ერთად გავაგრძელოთ სვლა უკეთესი მომავლისთვის. ავთო ეს 53 იყო მათ შორის უცხოელი ექსპერტების შეფასებითაც გამოვლენილი. აბსოლუტურად ყველა იყო უცხოელი ექსპერტების მიერ გამოვლენილი. 132 განაცხადი მივიღეთ, 132 განაცხადი შეაფასა ორმა უცხოელმა დამოუკიდებელმა ექსპერტმა, სხვადასხვა, მაგრამ თითო აპლიკაცია შეაფასა მინიმუმ ორმა. იმ შემთხვევაში თუ მათ შორის ქულებში სხვაობა იყო 20%-ზე მეტი, იმიტომ რომ რაღაცა კითხვის ნიშანი არ დაგვბადოდა, რომ რატო არის ამხელა განსხვავება, ჩვენ ვთავდით მესამე დამოუკიდებელ ექსპერტს, რომ უფრო მყარი და სრული სურათი მიგვეღო ქულებთან შესაბამისად და ქულებით შესაბამისად ტოპ 53 გადავიდა ფინალში, რომელთაც უცხოელი და ქართველი მენტორების კოუჩების მიერ შექმნილმა ჯგუფმა ჩაუტარა ერთკვირიანი ინტენსიური ტრენინგი, როგორ უნდა დაეფიჩათ ინვესტორების წინაშე, ეს იყო 2 კვირის წინ და მათ ჰქონდათ მთელი ეს დრო მოსამზადებელი, რომ საუკეთესოდ წარმოაჩინათ თავიანთი თავი. თუმცა რა თქმა უნდა რიგი სტარტაპებს ჭირდება განვითარება, რიგი სტარტაპები იმ კუთხით, რომ ჯერ კიდევ არ არის მზად გლობალურ ბაზარზე გასასვლელად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემები აქვს ამ მიმართულებით იქნა დაწუნებული და ზოგი უბრალოდ გუნდი არ იყო მზად. შესაბამისად, მათ აქვთ დრო, შესაძლებლობა, რაც მთავარია, რომ გამოიყენონ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს სხვა დანარჩენი სიკეთეები, რომ შემდგომში უკვე უფრო ძლიერად და მყარად წარმოადგინონ თავიანთი სტარტაპი. რიცხვები და სტატისტიკა ყოველთვის ძალიან მაინტერესებს ხოლმე ამ მიმართულებითაც. როგორი ტიპის სტარტაპები ჭარბობდნენ ამ ჯერზე, რა ტიპის თქვათ ინიციატივები არის დღეს ქართულ ბაზარზე რეალურად, რისი პოტენციალი დაინახეს თქვენ და ახსნით მაღალ ტექნოლოგიური ნაწილი. ბევრი სტარტაპი არსებობს, რომელიც თქვათ ქართული ბაზრისთვის შესაძლოა იყოს კარგი, მომგებიანი, წარმატებული ბიზნესის დასაწყისი, მაგრამ როცა საუბრობთ უკვე გლობალურ მოგებაზე, გლობალურ ბაზრებზე, ალბათ მაღალი ტექნოლოგიები
და artificial intelligence-ი არის რეალურად ის, რაც ჩვენ ძალიან ბევრს მოგვცემდა. აი რა ტიპის თქვათ სტარტაპები დაინახეთ? დომინირებდა როგორც თემა. რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტი უკვე ისეთი თემაა, არის რომ აბსოლუტურად ყველა დარგში უკვე ცდილობენ სტარტაპები რომ მოახდინონ ხელოვნური ინტელექტის იმპლემენტაცია, იმიტომ რომ რეალურად ხელოვნური ინტელექტი არის შესაძლებლობა რომ თვითონ პროგრამამ კომპიუტერმა განსაზღვროს თვითონ სამომავლო განვითარებაც ამ პროდუქციის და არ იყოს ადამიანზე დამოკიდებული. ეს არის უბრალოდ ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა და შემდეგ იმის გადამომუშავება, ანალიტიკა და რომელიც დღეს უკვე ნამდვილად არის შესაძლებელი და ბევრი სტარტაპი იყენებს. ძირითადად დარგების მიხედვით რო გავყოთ იყო მაინც IT მიმართულება, რომელიც ჭარბობს ყველაზე მეტად, თუმცა სამეცნიერო მიმართულებებითაც იყო შემოსული განაცხადი და ერთი მიმართულება დაფინანსდა კიდეც. ეს არის რომელსაც ასევე განაცხადი აქვს შეტანილი ევროპატენტში, სხვათა შორის პატენტის ასაღებად და არის ქართველების და იტალიელების მიერ შექმნილი ერთობლივი ქართული სტარტაპი და ეს ეხება ასე ვთქვათ, საწვავის ავზების დიაგნოსტიკას და წმენდას ავზების დაცლის გარეშე. ეს არის უდიდესი პრობლემა მთელ მსოფლიოში და დაახლოებითი ღირებულება, რომელიც დღევანდელი ტექნოლოგიით სჭირდება იმისთვის, რომ ეს ყველაფერი უზრუნველყოს დიდმა სანავთობო კომპანიებმა არის $450,000 თითო ავზის და ამ შემთხვევაში ღირებულება შემცირდება $50,000 და 45 დღის მაგივრად ერთ დღეში მოხდება ამის განხორციელება. ეს არის საკმაოდ ამბიციური პროექტი, როგორც გითხარით, ქართველი და იტალიელი ენტერპრენერების მიერ შექმნილი ქართული სტარტაპი, რომელიც დაფუძნებულია ქართველი მეცნიერის მიერ შექმნილ ტექნოლოგიაზე. შესაბამისად არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ესეთი ტიპის გამარჯვებულებიც გვყავს. ასევე მწვანე ტექნოლოგიების მიმართულებით იყო რამდენიმე სტარტაპი, რომელთანაც 6 სტარტაპი იყო და 4 დაფინანსდა. შესაბამისად ძალიან საინტერესო არის ამ მიმართულებით დარგები კიდევ უფრო და უფრო მრავალფეროვანი ხდება და დარწმუნებული ვარ, რომ ცოტა ხანში, როგორც გითხარით, ყოველწლიურად ეს პროცესი გაგრძელდება და მე მაქვს ძალიან დიდი იმედი, რომ განაცხადები კიდევ უფრო ბევრი იქნება, კიდევ უფრო უკეთესი იქნება და ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ კიდევ და კიდევ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, მოთხოვნის ბერკეტი გქონდეს ბიუჯეტის გასაზრდელად და სტარტაპების დაფინანსების გასაზრდელად. კიდევ ერთი სტარტაპებთან დაკავშირებით ბევრს საუბრობენ, რა ეტაპზე უნდა იყოს რეალურად იდეა განხორციელების, რა თქვათ, რა ნაწილში უნდა იყოს ის უკვე აღსრულებული, ან დაწყებული უნდა ქონდეს თუ არა მას ოპერირება. იქნება თუ რა გადახედვა, თქვათ, იმ სტარტაპების ტიპის, რომელთა წინადებსაც თქვენ განიხილავთ. ანუ ეს უნდა იყოს ჩანასახი, ეს უნდა იყოს დაწყებული ბიზნესი, განვითარების ეტაპი თუ ასე შემდეგ. ანუ რა ხომ არ აპირებთ, რომ ამ ნაწილსაც გადახედოთ და შეავიწროვოთ უფრო რეალურად მოთხოვნები, უფრო მიმართული იყოს კონკრეტულად თქვათ რაღაც კრიტერიუმს. გათანხმებით, რომ სტარტაპების სხვადასხვა განვითარების სტადიაზე იყო, მათ შორის დაფინანსებულები, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ უკვე განვითარებულ სტარტაპებს არ ვაფინანსებთ. ჩვენ ვაფინანსებთ კვლავ საწყის ეტაპზე მყოფ სტარტაპებს და ვფიქრობთ, რომ ეს არის ის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, ის დონე, რომელზეც სახელმწიფო უნდა დარჩეს. იდეის ან როდესაც აქვს minimum viable product, ჯერ კიდევ კარგად შექმნილი არად, კიდევ ჭირდება დახვეწა ამ ეტაპზე. ამის შემდეგ ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ თუ დაიწყო ფულის ჩადება, ძალიან დიდ კონკურენციას შეიძლება გაუწიოს კერძო სექტორს და არ იქნება ეფექტიანი. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს აქვს აბსოლუტურად სხვა გეგმა. შემდგომ სტადიაზე სახელმწიფო ფიქრობს, რომ კერძო სექტორის, ასე ვთქვათ, წახალისება მოახდინოს, რომ კერძო სექტორმა შექმნას როგორც ენჯელური საინვესტიციო ფონდები, ასევე ვენჩურული საინვესტიციო ფონდები, რომელიც არის ბუნებრივი განვითარება სტარტაპების და მათთან ერთად უნდა განვითარდოს შემდგომ ეტაპზე სტარტაპზე. სახელმწიფომ რაც თავის თავზე აიყო, ეს არის საწყისი ეტაპის დაფინანსება, რომ მოამზადოს სტარტაპები კერძო ინვესტიციების მისაღებად. როგორც ის მზად იქნება, ამისთვის სახელმწიფო ვალდებულია უარი თქვას შემდგომი სტადიის დაფინანსებაზე, იმიტომ რომ არც უფრო სტარტაპისთვისაც უკეთესია, როდესაც ყავს კერძო ინვესტორი, მისი პარტნიორი და ბევრად უფრო ეფექტიანად მოახდენს მისი იდეის კომერციალიზაციას. მადლობა და წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები GITA-ს, წარმატებები ავთანდილ კასრაძეს, იგი ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელია. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ, გავაცილებთ სტუმარს და სულ მალე ახალი ამბების შემდგომი კოლაჟით გიბრუნდებით.
ქუთაისის თავისუფალ ინდუსტრიული ზონით ჩინური კომპანიები ინტერესდებიან. ენერგოეფექტურობის სამოქმედო გეგმა კი უახლოეს პერიოდში დასამტკიცებლად მთავრობას გადაეგზავნება. სამუშაოების ნუსხა, რომელზეც შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი გავრცელდება, ჯანდაცვის სამინისტრომ 10 დღეში უნდა წარმოადგინოს. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიან დილას ქუთაისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონით ჩინური კომპანიები დაინტერესდნენ და როგორც თიზის ხელმძღვანელი სოსონი ბლაძე ამბობს, სულ მალე ქუთაისში ფეროშენადნობების ქარხანა, პლასტმასის გრანულებისა და სამკეროვანი წარმოების კომპანიები დაიწყებენ ოპერირებას. ჩინური კომპანიები ძალიან გააქტიურებულები არიან, ამჟამად ხელშეკრულებას ვაფორმებთ ერთ-ერთ ჩინურ კომპანიასთან, რომელიც პლასტმასის მეორადი პროდუქციის გადამუშავებას და გრანულების წარმოებას დაიწყებს. ჯამური ინვესტიცია საწყის ეტაპზე იქნება 1,5 მილიონი, თუმცა ეს პირობითია და კიდევ გაიზრდება. გარდა ამისა, ინტერესია საკვებ ინდუსტრიაში ძალიან ბევრი კომპანიის წარმომადგენელი ინტერესდება, გამოდიან ჩვენთან სასაუბროდ და ადგილზე ეცნობიან სიტუაციას. ჩინეთთან ეკონომიკური ბიზნეს დაახლოება ბოლო წლების შედეგია და ამას ეფექტი ეტაპობრივად მოაქვს, აღნიშნავს ნიბლაძე. ის ასევე ამბობს, რომ დაიწყება მალე მზის პანელების წარმოებაც და ამ საკითხზე გერმანულ მხარესთან გაუთქმელობის ხელშეკრულება აქვს დადებული. შესაბამისად დეტალების თქმა ერთ თვეში იქნება მხოლოდ შესაძლებელი. ფეროშენადნობის ქარხანაზე რაც შეიძლება ითქვას ის არის, რომ ქარხანა უკვე აშენებულია და ელექტროენერგიის მომარაგების თემის მოგვარებას ელოდებიან. როგორც კი პრობლემა გადაიჭრება, ქარხანა მაშინვე ამუშავდება. ის ასევე აღნიშნავს, რომ წლის ბოლომდე სავარაუდოდ ეს პროცესი უკვე დასრულდება. პროექტში კი 3-4 მილიონის ინვესტიციაა ჩადებული, რაც შეეხება დასაქმებულებს, მათი ჯამური რაოდენობა 150-მდეა. ენერგოეფექტურობის სამოქმედო გეგმა უახლოეს პერიოდში დასამტკიცებლად მთავრობას უნდა გადაეგზავნოს. BMG-სთან საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს განახლებადი ენერგიის და ენერგოეფექტურობის სამმართველოს უფროსი ამბობს, რომ სამოქმედო გეგმა 3 წლიანი ვადით დამტკიცდება. მისივე განმარტებით დოკუმენტი ინდუსტრიის, ტრანსპორტის, ენერგეტიკის და სამშენებლო მიმართულებებს მოიცავს, სადაც თავის მხრივ ენერგოეფექტურობის სამიზნე მაჩვენებლებია განსაზღვრული. ეს პირველი ეროვნული სამოქმედო გეგმაა და საზოგადოება რომ არ დამფრთხალიყო, ასეთი მიდგომა ვარჩიათ, როდესაც დოკუმენტი დამტკიცდება. ინფორმაციას მუნიციპალიტეტებს მივაწვდით, რომ წარმოდგენა შეექმნათ, რადგან ვფიქრობთ, რომ ენერგოეფექტური ღონისძიების გატარება პირველ ეტაპზე საჯარო დაწესებულებების შენობებში უნდა მოხდეს, ბაღებში, სკოლებში, სამინისტროებში და ასე შემდეგ, რაც ცნობიერების ამაღლებისთვის მნიშვნელოვანია, ამბობს მარიტა არაბიძე. რაც შეეხება დოკუმენტში დასახული ღონისძიებების განხორციელების მთლიან ბიუჯეტს, მისივე ინფორმაციით ეს დაახლოებით 800 მილიონ ლარს უტოლდება, თუმცა აქედან 600 მილიონის ხარჯები სხვადასხვა საჯარო დაწესებულებებს 2 წლის განმავლობაში უკვე გაწერილი აქვთ. დანარჩენ თანხას კი სავარაუდოდ ფონდი გაიღებს, რომელიც ენერგოეფექტური ღონისძიებების დასაფინანსებლად და არა მარტო ამ მიზნით არის ჩამოყალიბებული. სამინისტროს განახლებადი ენერგიის და ენერგოეფექტურობის სამმართველოს უფროსი ამბობს, რომ სახელმწიფოს სრულად ახალი ორგანიზაციის შექმნის ფინანსური საშუალება არ აქვს, ამიტომ მთავრობამ გარკვეული გამოსავალი მონახა და ეს არის ენერგოეფექტური ღონისძიებების დასაფინანსებლად თანხების ენერგეტიკის განვითარების ფონდიდან მოძიება. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო კი 10 დღეში წარმოადგენს უკვე იმ სამუშაოების ნუსხას, რომელზეც შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი გავრცელდება. სამინისტროს შრომის და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ელზა ჯგერენაი ამბობს, რომ დამსაქმებელთა ასოციაციის და პროფკავშირების გაერთიანების მონაწილეობით ძიმე მავნე და საშიშ პირობებიანი სამუშაოების ნუსხასთან დაკავშირებით მორიგი შეხვედრა შედგა. გარკვეული სექტორები ამ სამუშაოებთან დაკავშირებით კიდევ შეჯერდებიან. 10 დღის ვადაში საბოლოო მონახაზი იქნება, მაგალითად სამშენებლო სექტორში უნდა დაკონკრეტდეს სამუშაოების ჩამონათვალი, უნდა შევიდეს მეტალურგიის სექტორი, ნავთობისა და გაზის მრეწველობა, ქიმიური მრეწველობა და მსუბუქი მრეწველობა. საერთო ჯამში კი დაახლოებით 10 სექტორი არის. ახლა სწორედ ამ სექტორების ჩაშლაზე მიმდინარეობს მუშაობა, რომელიც შემდგომ უკვე კონკრეტული კომპანიების იდენტიფიცირების ეტაპით გაგრძელდება. მას შემდეგ, რაც მთავრობა ამ ნუსხას დაამტკიცებს, მასში გათვალისწინებულ სამუშაოებზე შრომის უსაფრთხოების პირობებს ჯანდაცვის სამინისტროს ინსპექტორები შეამოწმებენ.
ავტოსადგურის მოწესრიგება მალე კანონმდებლობით დარეგულირდება. ეკონომიკის სამინისტრო ამ საკითხთან დაკავშირებით უკვე კანონპროექტს ამზადებს. მისი პარლამენტში წარდგენა კი სავარაუდოდ საშემოდგომო სესიაზე მოხდება. მომზადებულია დოკუმენტაცია და დაგეგმილია, რომ ეს ინიციატივა საშემოდგომო სესიებისთვის პარლამენტში იქნება და ის ითვალისწინებს ავტოსადგურების მოწესრიგებას. რეალურად კი სტანდარტების დაწესებაზეა საუბარი. უნდა დაწესდეს შესაბამისი რეგლამენტები, თუ რა მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდნენ, მაგალითად უსაფრთხოების კუთხით. ზოგადად ყველა რეფორმის შინაარსი, რომელიც სატრანსპორტო მიმართულებით მიმდინარეობს, მთავარია უსაფრთხოება, დანარჩენი კი ყველაფერი აქედან გამომდინარეობს, აღნიშნა სამინისტროში. ნაწილს შეიძლება დაევალოს მოწესრიგება, ნაწილი შეიძლება ჯდებოდეს სტანდარტებში, საუბარი რეალურად იქნება იმაზე, თუ როგორ უნდა განვითარდეს მიმართულება, აღნიშნავს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე გიორგი ჩერქეზიშვილი საკითხზე საუბრისას. ქართულ ბაზარზე კი ხელნაკეთი ნაქსოვის საცურაო კოსტუმები გამოჩნდა. ჩააქსოვე, ასე ქვია, ახალ სტარტაპს, რომელიც ერთი თვის წინ დაარსდა. კომპანიის დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ პროდუქტი მაღალხარისხიანი ძაფით მზადდება, რაც ხშირი გამოყენების შემთხვევაში პროდუქციას ფერს და ფორმის შენარჩუნებაში პრობლემას არ უქმნის. ერთი წლის წინ შედგა პირველი კოსტუმის პრეზენტაცია, რომელსაც მეგობრებში მოჰყვა ძალიან დიდი გამოხმაურება, აღნიშნავს სტარტაპის შემქმნელი და ის ამბობს, რომ ეს იყო ბიზნესის დაწყების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. პროდუქტი მაღალხარისხიანი მასალით მომზადდება და უპირატესობა სწორედ ამაში მდგომარეობს, ამბობს თათო მინდორაშვილი. შაბათს ლელო არენაზე კომპანია M-კვადრატის ორგანიზებით 12 წლამდელთა სარაგბო ფესტივალი შედგა, სადაც 7 გუნდმა მონაწილეობა მიიღო. რამდენად მნიშვნელოვანია საბავშვო რაგბის განვითარება და როგორ უწყობს ხელს ჯანსაღ ცხოვრებას ასეთი პროექტები, ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. თერთმეტი 12 წლის მორაგბეებისგან დაკომპლექტებულმა გუნდებმა ლელო არენაზე სარაგბო ზეიმი მოაწყვეს. შეჯიბრი, რომლის მთავარი ორგანიზატორიც M-კვადრატი იყო, 26 მაისს გაიმართა. გუნდებმა ადგილზე მისულ მაყურებელს ერთგვარი სანახაობა და ბრძოლა შესთავაზეს. ფუნდამენტი საერთოდ მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც ერთ-ერთი მთავარი გახდათ ბავშვთა რაგბი. საქართველოში ბავშვთა რაგბით დავიწყეთ და დღევანდელ დღეს, რასაც მივახციეთ, რაც წარმატებები აქვს ჩვენ ეროვნულ ნაკრებს, ლომის წილი აქვს იმ სისტემას, რა სისტემითაც ქართული რაგბი მუშაობს. კერძოდ ბავშვთა რაგბის განვითარებას საქართველოს რაგბის კავშირის პოლიტიკით აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა. ქართული საკლუბო რაგბის მხარდაჭერა M-კვადრატმა 2017 წლიდან დაიწყო, როდესაც კომპანია ერთ-ერთი ყველაზე ტრადიციული და ტიტულოვანი რაგბის კლუბის ლელო სარასენსის სპონსორი გახდა. M-კვადრატმა ფესტივალი წელს პირველად ჩაატარა, თუმცა როგორც ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, ის აუცილებლად ტრადიციულ სახეს მიიღებს. M-კვადრატისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია, გარდა ამისა ჩვენ შარშან გავხდით ქართული საკლუბო რაგბის მხარდამჭერები და მაშინვე ჩავიფიქრეთ, რომ ჩაგვეტარებინა ესეთი ბავშვთა ფესტივალი, იმიტომ რომ მიგვაჩნია, რომ ბავშვთა რაგბის განვითარება არის უმნიშვნელოვანესი ზოგადად ქართული რაგბის განვითარებისთვის. მე მგონია, რომ დღევანდელ ტურნირს მართლაც რომ არ ეყოლება ესე დომინირებულად გამარჯვებული და დამარცხებული, იმიტომ რომ დღევანდელ ტურნირს ყავს არაჩვეულებრივი ბავშვები. ცხადია, ბიზნესის ჩართულობა ზოგადად სპორტის განვითარებაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ზოგადად საერთაშორისო პრაქტიკა გვარნახობს, რომ სწორედ ბიზნესმა უნდა შეუწყოს ხელი სპორტის განვითარებას. ფესტივალი არც ეროვნული ნაკრების მწვრთნელებს გამოპარვიათ. ქართული რაგბის მომავლის სანახავად და გასამხნევებლად ლელო არენაზე საკმაოდ სერიოზული შემადგენლობა იყო მისული. ეს ის ინვესტიცია, რომელიც არის ფასდაუდებელი. რომელსაც არ აქვს ფასი და ზუსტად ამაზე დგას ის დიდი გამარჯვებები, რასაც საბოლოო ჯამში ეროვნული ნაკრები ქვია, რაც უხარია ხალხს, რაც უხარია გულშემატკივარს, რაც უხარია ყველას და
ძალიან კარგი იქნება რა, რაც შეიძლება მეტად თუ იქნება ესეთი ორგანიზაცია, ესეთი ორგანიზება და ესეთი ფესტივალები. ბავშვებმა ბევრი იშრომეს და კიდევ ერთხელ დამტკიცეს, რომ რაგბი ნამდვილად ჩვენი თამაშია. ეხლა კი ცოტა წარსულში უნდა გადავინაცვლოთ. კომპანია ზინგერი 1851 წელს შეიქმნა და ის მალევე გახდა საკერავი მანქანების ნომერ პირველი მწარმოებელი. ამ ამერიკული ფირმის მანქანები მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში იყიდებოდა, მათ შორის რუსეთის იმპერიაშიც, რომლის ნაწილიც საქართველო იყო. რა კავშირი აქვს ზინგერს საქართველოსთან, უკვე ემილ ლავდალიანი მოგვიყვება დეტალურად. დილა მშვიდობის, დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებ ამერიკულ ბრენდზე, ზინგერზე, რომელიც თბილისში არსებობდა მე-20 საუკუნის დასაწყისში. Hello, ladies and gentlemen, this is Walter O'Keefe, and here's a pretty scene, a father and his 5 daughters. You can only see 3 of them. საქართველოში თითქმის ყველა ოჯახისთვის არის ცნობილი საკერავი მანქანა ზინგერი. საინტერესოა ის, რომ ეს კომპანია დაარსდა ამერიკის შეერთებულ შტატებში 1851 წელს ისააკ ზინგერის მიერ. ვიცით ისიც, რომ ამ კომპანიამ თავისი ფილიალები გახსნა რუსეთის იმპერიაში მე-19 საუკუნის ბოლოს, კერძოდ კი 1897 წელს. სანქტ-პეტერბურგში გახსნილი წარმომადგენლობის შემდეგ ერთ-ერთი პირველი ოფისი რუსეთის იმპერიაში გაიხსნა ქალაქ თბილისში, ყოფილ გოლოვინის პროსპექტზე, თანამედროვე რუსთაველის ნომერ 9-ში. ამ შენობაში იყო დასაქმებული ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ ამის გარდა კომპანია ზინგერს საქართველოში ჰქონდა ასევე პატარა ქარხანაც, სადაც დასაქმებული იყო ძალიან ბევრი ადამიანი. მაგალითად, 1905 წლის სტატისტიკით საქართველოში იყო 400 მუშა, რომელიც დასაქმებული იყო საკერავი მანქანების შესაქმნელად. საკერავი მანქანის საშუალო ფასი მერყეობდა 75-დან 83 მანეთამდე. ეს საკმაოდ დიდი თანხა იყო, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საშუალო ხელფასი იმ დროს შეადგენდა 4-5 მანეთს. თანამედროვე გამოთვლებით, ერთი მანეთი დაახლოებით 10 გრამ ოქროს შეადგენდა, ან 17 გრამ ვერცხლს. თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ იმდროინდელი ყიდველ უნარიანობა საკმაოდ დაბალი იყო თანამედროვე პერიოდთან შედარებით. მიუხედავად მაღალი ფასისა, საქართველოში 1912 წლისთვის გაიყიდა დაახლოებით 15,000 ზინგერის საკერავი მანქანა. საქართველოდან კომპანია ზინგერი გავიდა 1921 წელს, მაშინ როდესაც ქვეყანაში ბოლშევიკური რეჟიმი დამყარდა და ყველა კერძო კომპანიის ნაციონალიზაცია მოხდა. გახსოვთ ალბათ უკაცრავად, გახსოვთ ალბათ წარმოადგენთ კიდე ეს ამბავი დღეს გადაცემის დასაწყისში. CITA ინსტიტუტი საქართველოს თბილისის მიწათსარგებლობის გენგეგმაზე მუშაობა დაასრულა. ნამუშევარი გადაცემული აქვს უკვე დედაქალაქის მერიას. რამდენიმე დღეში მერია უკვე ჩემბატონო დაასრულებს განახლებული მასალების შეფასებას და შესაბამისად მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. აღნიშნულთან დაკავშირებით გვესაუბრებოდა გასულ პარასკევს მაია ბითაძეც, რამდენადაც მე მახსოვს თბილისის მერის მოადგილე, როდის გადაუგზავნის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის პროექტს საკრებულოს დასამტკიცებლად, რა შეიცვალა გენგეგმაში მერიის შენიშვნების შემდეგ, ჩვენ თემას ორშაბათს მამუკა სალუქვაძესთან ერთად ვხსნით, CITA ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი და მმართველი პარტნიორია. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. ომი დასრულდა, უნდა გვეშინოდეს მშვიდობის, მაგრამ საშიში იმ დოკუმენტში მე მგონი არაფერი განსაკუთრებული არ წერია, გარდა იმისა, რომ ეს არის გაწერილი გაიდლაინები, წესები და ხედვა. ამ ხედვასთან დაკავშირებით პირველი კითხვა ბატონო მამუკა. მას შემდეგ რაც შედგა საქმიანი კომუნიკაცია რამდენჯერმე მერიასთან, რა აისახა მერიის შენიშვნებიდან საბოლოო დოკუმენტში, რომელიც დღეს უკვე თქვენგან გადაგზავნილია მერიაში. შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად ეს რაღაც ისეთი ურთიერთობა არ იყო პერმანენტული, ეს იყო
პრაქტიკულად ყოველდღიური ურთიერთობა, თქვენ გახსოვთ ალბათ 2 აპრილს ჩატარებული ბრიფინგი, სადაც ქალაქის მერმა განაცხადა, რომ ის აგზელებს მუშაობას, ანუ ქალაქი აგზელებს მუშაობას სიტი ინსტიტუტთან, მან ის 5 ეტაპი დადებითად შეაფასა, ესეც გახსოვთ ალბათ და ამ მე-6 ეტაპთან დაკავშირებით თქვა, რომ რაღაც გარკვეული ფორმა უნდა მერიას დაზუსტება, რაღაც გარკვეული ფორმისა, რომელიც მისთვის მისაღები იქნება და ამ შემთხვევაში მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა იქნება მიღებული და აქვე დაამატა, რომ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა იქნება და მერია პრაქტიკულად ჩაერთვება უკვე საბოლოოდ აი ამ ფორმის მომზადებაში. ნამდვილად ესე მოხდა, უნდა თქვა, ძალიან კმაყოფილი ხართ ამ კომუნიკაციით. ამის გარეშე ალბათ პრაქტიკულად ისევ იგივე პროცესები განვითარდებოდა, რაც აქამდე მიდიოდა და ისევ ჰაერში დაეკიდებოდა გეგმის თემა. ჩვენთვის გასაგები გახდა რა უნდა და მერიას აი ასეთი კომუნიკაციის შედეგად და მათთვისაც გასაგები გახდა ჩვენი პოზიციები. პრაქტიკულად აი ეს კომუნიკაცია იყო ნამდვილად ის ალბათ პირობა, რომელიც კომუნიკაციობა იყო პრობლემა, ის პირობა, რომელიც ასრულდებოდა იმ დოზით, როგორც ეხლა შესრულდა და ამან მოიტანა კიდევაც თავისი შედეგები, არაფერი აქ ტრაგიკული არ ხდებოდა თურმე, ყველაფერი ძალიან უფრო ადვილად შეიძლება დაალაგებულიყო წლების განმავლობაში, რაც ჩვენ ამ გეგმაზე ვმუშაობდით, არ ვიცი ეს რატო არ ხდებოდა. ყოველ შემთხვევაში ის არის, რომ დღეს ყველა პირობა შესრულებულია, ჩვენი თანამშრომლობა შედგა, გასაგებია ჩვენთვის მერიას რაც სურდა და ის შენიშვნები, რომელიც გარკვეულწილად ხო, ეხლა ჩვენს გაგვაგებინეთ. კი, გარკვეულწილად იყო უნდა მოგახსოვთ ჩვენ ვამბობდით კიდევაც რომ ეს არ არის კონცეპტუალური და მნიშვნელოვანი შენიშვნები, ეს ნამდვილად ესე იყო. იგივე გამწვანებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, თითქოს ჩვენ გავაქრეთ რაღაც მწვანე ტერიტორიები თბილისის რეალობიდან, ეს ბუნებრივია, ესე არ იყო. მეორე ეტაპზე ჩვენ ჩაბარებული გქონდა სწორედ ის დოკუმენტი, ოღონდ თემატური რუკის სახით, რაზეც საუბრობდით თავის დროზე და შემდეგ მოხდა ის, რომ ჩვენ უბრალოდ ეს ისევ თემატური რუკის სახით, იმიტომ რომ 10,000-იანი მასშტაბის რუკაზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არ შეიძლება 200 და 300 კვადრატული ზუსტად აღნუსხვა, აი გაზონებზე, გამწვანებულ ტერიტორიებზე მაქვს საუბარი. შემდეგ ჩვენ ეს ყველაფერი თემატური რუკად ვაქციეთ, კვლავ მივიღეთ მასალები, უფრო განახლებული მასალები, მათ შორის მერიიდანაც, მქონდა ჩვენი ფაილიც, შევჯერდით ამ ყველაფერზე ბუნებრივია და დღეს უკვე თემატური რუკის სახით ეს იქნება თანდართული. მე ერთი მაგალითი მოგახსენეთ. ისევე როგორც თქვათ იგივე რაღაც ტერმინოლოგიებზე, რაღაც განმარტებებზე, რომელსაც ჩამოყალიბება ჭირდებოდა უფრო მეტად და დახვეწა. აი, დეტალებს ნამდვილად ალბათ ვერ ჩავყვებით, მაგრამ შევეცდები, რომ ყველა იმ თემასთან დაკავშირებით, რომელთან მიმართებითაც საზოგადოებას ჰქონდა ძალიან ბევრი ორი განსხვავებული აზრი მოსმენილი, ეტაპობრივად გავეორთ, რასაც მოვასწრებთ დღევანდელ ეთერში. ერთ-ერთი თემა, რომელსაც მერია ასახელებდა, ეს იყო კერძო სექტორის ინტერესები, რომელსაც მერიამ ალბათ საფუძვლიანთაც თქვა, რომ ესე ერთ დღეს ვერ გამოუცხადებდა კონკრეტული მიწის მფლობელს, რომ მას უბრალოდ ეს მიწა ჩამოერთვეოდა, მაშინ როცა თბილისში არ აქვს იმდენი თავისუფალი მიწა, რომ ალტერნატივა შევთავაზოთ და არც მერიას არ აქვს იმის ფული, რომ ექსპროპრიაციის შემთხვევაში გამოისყიდოს, ხო, ან რაღაცა თქვა თანხები დააწესოს. აი ამ პრობლემის გადაჭრის გზა როგორ იპოვეთ და დღეს რა ჩანაწერი არსებობს გეგმაში? აქ შეიძლება ითქვას, რომ ჩანაწერი კი არა, მთელი ალბათ რაღაც დიდი სამუშაოები ჩატარდა ამასთან დაკავშირებით, ბალანსის დათვლა, სპეციალური რუკების შედგენა, თუ როგორ შეიცვალა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის პროექტში, თქვათ სამშენებლო ფართი, არასამშენებლო ფართით, აი ამების დათვლა მოხდა და ხშირ შემთხვევაში სწორედ საუბარი იმაზეა, რომ ჩვენ აი ამგვარი კონსულტაციების შედეგად შევჯერდით იმაზე და ის რეალობა გავითვალისწინეთ კიდევაც, რომელიც მერიაში თქვენ თავად ახსენეთ, რომ მერიას ყველაფრის საშუალება არ ექნება და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გარკვეული ტერიტორიები, სადაც ალბათ რევიზია უნდა მოხდეს იმ გაცემული ნებართვებისა, არის დადგენილი, ამავე დროს არის ისეთი ადგილებიც დადგენილი და მათი ფართობების გამოთვლილი, სადაც ჩვენ მიგვაჩნია და მერიაც თანხდება ამასთან დაკავშირებით, რომ იქ ალბათ ადგილმონაცვლეობის საკითხი უნდა იყოს გამოყენებული, ან კომპენსაცია ერთი უბრალო მიზეზის გამო. იცით თქვენ როგორ ვითარდებოდა ქალაქი. იცით თქვენ და ამის პრეტენზია გქონდა ჩვენ ყველას და ალბათ ამიტომაც შედგა მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის განახლებული ვერსია, ამიტომ გამოაცხადა მერიამ კონკურსი, რომ ბოლოს და ბოლოს გარკვეული მოწესრიგება და შეზღუდვა ყოფილიყო ამ საკითხში. აი სწორედ აქედან გამომდინარე არის გარკვეული ტერიტორიები, სადაც ნუ ან სატყეოა ტერიტორია, ან წყალდაცვითი ზონები არის, ან მეწყერსაშიში ზონები არის, ჩვენ ახლა ადამიანების სიცოცხლეს ვერ დავაყენებთ, ხო, რაღაც რისკის ქვეშ. მით უმეტეს რომ ეს პროცესი
პროცესი დღემდე გრძელდება და გარკვეულ მშენებლობებთან დაკავშირებით ჩვენ კვლავ გვაქვს პრეტენზიები. აი ის რომ შეცდომები აღარ იყოს დაშვებული და ის რომ ჩვენ აი ამგვარი ტერიტორიები, სენსიტიური ტერიტორიები მოგვენიშნა, ამისთვის ვიჯექით, კამათობდით კიდევაც არ იყო ახლა ესე რომ იავარდით მოფენილი ის იყო პროცესი. რა თქმა უნდა, კამათიც იყო, მაგრამ ძალიან კონსტრუქციული. ჩვენ საქმიდან გამომდინარე და აი ძირითადი საქმიდან გამომდინარე, რომ ქალაქის მიწათმოქმედების გენერალური გეგმა ქონდა. ამ საკითხზე მერიასთან ჩამოყალიბდით და რეალურად ყველა საკითხთან დაკავშირებით არის ჩამოყალიბებული. კარგით, რა შედეგი მიიღეთ ამ მსჯელობებისას, ალბათ კამათის და სხვადასხვა მოსაზრებების ფონზე ორ საკითხთან დაკავშირებით. ერთი ელიავას ბაზრობა, როცა მეპატრონეს განსხვავებული პოზიცია აქვს და ამავე საქმის კურსის ეთერში თქვენს ადგილზეჯდომის ის აბსოლუტურად განსხვავებულ შეფასებებს აკეთებდა და მეორე იყო ასევე მნიშვნელოვანი საკითხი რკინიგზის გადატანა არ გადატანის თემა, რომელთან დაკავშირებით თქვენ არ გაქვთ კონკრეტული პოზიცია, თქვენ ვარიანტებს განიხილავთ. მერის პოზიცია თუ იცით, ისინი რა ვარიანტს განიხილავენ და მოკლედ რა შედეგები მიიღეთ ამ ორ ნაწილზე. მე წინა სიუჟეტიდან გამომდინარე, არა გაუთქმელობის რაღაცა ხელშეკრულება დადებული, პრინციპში შემიძლია გარკვეულ დეტალებზე საუბარი და ეს შემდეგ საჯაროს გახდება, პირიქით საჯარო უნდა გახდეს და კი, ყველამ აუცილებლად უნდა ნახოს ის პოზიციები, რომელიც ჩვენ ქონდა, რა თქმა უნდა, არ შეცვლილი და რა თქმა უნდა, ის დოკუმენტი არავის არ დაუწვია და არ გადაუგდია ახლა, რომელიც ჩვენ შევქმნით. აქ ახლა მთავარია, ჩვენ კარგად გავარკვიოთ, რომ შეიქმნა გარკვეული სამართლებრივი აქტი, შეიძლება ასე დავარქვათ, რომელიც იქნება თამდევი, აი რუკისა და მისი განმარტებითი ბარათისავით იქნება, რომელიც ჩვენ აგრეთვე შევიმუშავეთ ზონირების რუკა. იქ შევიდა ბევრი საკითხი, რომელიც ჩვენ დამუშავებული ქონდა და საფუძველი სწორედ ის არის, რაც აი ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ დავამუშავეთ. პოზიცია ჩვენი არ შეცვლილა, არის ესეთი საკითხი, შეიძლება ამას კომპრომისული უწოდოთ, თუმცა ჩვენც გქონდა ეს ჩადებული და აქედან გამომდინარე კომპრომისი ალბათ ამ საკითხშიც არ არის, უნდა შემუშავდეს ერთიანი განაშენიანების რეგულირების გეგმა არა მხოლოდ ამ ტერიტორიაზე, რომელიც უშუალოდ უკავია ელიავას ბაზრობას, რაც ჩვენ ვიცით, არამედ აგლაძის ქუჩაც აუცილებლად უნდა იყოს მასთან ერთად აი ამ GRG-ს განაშენიანების რეგულირების ფარგლებში, გეგმის ფარგლებში, რამე თუ იქაც ძალიან მძიმე მდგომარეობა იცით თქვენ იქ საამქროებია უამრავი, არის ღია ვაჭრობა, ამ ქვიშით, ხრეშით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ ტერიტორიის მოსაწესრიგებლად აუცილებელი იქნება აი ამგვარი გეგმის შემუშავება და ჩვენ მივანიშნეთ, რომ ეს უნდა იყოს უპირატესად რეკრეაციული ფუნქცია. აი ზუსტად ესეთი აღნიშვნა აქვს ამ შემთხვევაში ჩვენ ზონირების რუკაზე. სანამ მიმდინარეს დაუბრუნდებით, აი გამომჩა წეღან კითხვა. გამოჩნდა თუ არა ამ კონსულტაციებისას ისეთი საკითხი, რომელიც მაგალითად და გაითვალისწინეთ ცხადია ამ კონსულტაციებისას, რომელიც მანამდე არ იყო დოკუმენტში. ანუ რაიმე ისეთი გახსენდებათ და თან გაუთქმელობაზე ცხელი არ გაქვთ მოწესრიგებული. იცით რა არის? არის გარკვეული საკითხები, რომელიც გეტყვით, არის გარკვეული საკითხები, რომელიც ახლა მართალი რომ ვთქვათ, არ არის საერთოდ გეგმარებითი დავალებითაც გათვალისწინებული და მაინდა-მაინც ჯგუფის შესასრულებელი საკითხი შეიძლება არ იყო. მაგრამ თუმცა ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ ვითანამშრომლებთ მაქსიმალურად, იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად დავინახეთ, რომ მერიას საკმაოდ ესეთი სიფრთხილე აქვს ამ დოკუმენტის მიღებასთან დაკავშირებით და შემდეგ მსჯელობაში ეს გამოიკვეთა, იმიტომ რომ მას უნდა რომ ეს იყოს რეალურად განხორციელებადი პროექტი. ანუ ნება იმისი რომ ეს პროექტი განხორციელდეს და თაროზე არ შემოიდოს, ნამდვილად დავინახეთ. აქედან გამომდინარე არანაირი საფუძველი არ ქონდა რომ ჩვენ არ გვემუშავა იმ საკითხებზე, შეიძლება რომელიც პირდაპირ გეგმარებითი დავალებით არ იყო გათვალისწინებული. აი სწორედ ეს ბალანსები, რომელიც მე მოგახსენეთ, ან კიდევ გარკვეული საკითხები შეიძლება გარკვეული რეკომენდაციებიც მათ შორის რომელიც თქვა კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით შეიძლება მერიამ შეიმუშაოს აი ამ პროცესში. ეს შეიძლება არ იყოს ხო პირდაპირ ჩაწერილი გეგმარებითი დავალებით, თუმცა ჩვენ მაინც ეს გავითვალისწინეთ და ერთად შევჯერდით აი ამ საკითხებთან დაკავშირებით. BMG თქვენ წინასწარ მოგკითხათ სანამ სტუდიაში გვესტუმრებოდით რა შედეგები მიიღეთ. ერთ-ერთი ასეთი ფრაზა იყო ამბებში, რომ გასაჩერებელია რიგი მშენებლობები. თქვენ მანამდე წინათოების განმავლობაში მთაწმინდასთან დაკავშირებით გქონდათ კონკრეტული რეკომენდაციები და შენიშვნები, რომ სადღაც ზღვარი უნდა დაწესდეს, რომ უბრალოდ არ დავკარგოთ ზონა, რომელიც გარდა იმისა, რომ რეკრეაციულია, ისტორიულია, ტრადიციულია, ტურისტულად მნიშვნელოვანი ბევრი პუნქტის ნაწილი არის. ამ გეგმის მიღება დამტკიცების შემდეგ, რას უნდა ელოდნენ დეველოპერები, რას უნდა ელოდოს თბილისის მოსახლეობა, აი სად შეიძლება შეიქმნას ამ მშენებლობაზე პრობლემა, ან შეიძლება თქვა სად გაჩნდეს შესაძლებლობები. დღეს ალბათ უკვე ამ მოლაპარაკებების შემდეგ შეგვიძლია ასეთ თემაზე გადავერთოთ და ვისაუბროთ, რას ველოდებით. მე ალბათ გამიჭირდება
განცხადება ახლა მოყოლა გენგეგმის აი ამ პუნქტებზე, გენგეგმა არის ძნელი მოსაყოლი ახლა როგორც ხო ამ ხნის განმავლობაში დავწმუნდი. საკითხი აღმოჩნდა ამ თვეების განმავლობაში დამატების რედაქციაში. უმადური მოსაყოლია უმადური თავისთავად, იმიტომ რომ კვაყოფილი მე ძალიან ცოტა ვნახე და უკваყოფილო მეორეა. სხვათა შორის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის, საკმაოდ ძლიერი არის ეს კერძო მესაკუთრული ბუნება ჩვენში როგორც ჩანს და საკმაოდ ისე მასშტაბურად გვებრძოდნენ. რაც შეეხება აი საჯარო და საზოგადოებრივ ინტერესებს ეს ძალიან ჯერჯერობით ჯერ კიდევ დასაქვეყი თემა არის, იმიტომ რომ ადამიანები როგორც ჩანს კიდევ ვერაცნობიერებენ და იცით თქვენ რომ ეს მიწათსარგებლობის გენგეგმა ძირითადად სწორედ საჯარო და აი ამის ბალანსზე იყო, ხო, კერძო ინტერესების ბალანსზე იყო და ყველა შემთხვევაში 50-50-ზე არ გამოდის ეს. აქედან გამომდინარე არის გარკვეული ტერიტორიები და თქვენ იცით, ხო, იგივე ჟვანიას ქუჩასთან დაკავშირებით ჩვენი პოზიცია დაიწერა კიდევაც და დაწერილი იყო დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემდეგ გახდა ცნობილი. შეზღუდვის ზონები არის და ესეთი შეზღუდვის ზონები ძალიან ბევრგან არის მეწყებს საშიშ ზონებში, მე თქვენ მოგახსენეთ წყალდაცვის ზონებში. გადასახედი არის აგრეთვე უსისტემოდ გაცემული ნაკვეთების თემა. ჩვენ არ ვამბობთ რომ არ შეიძლება. ჩვენ ვამბობთ რომ მერიამ მიაქციოს ყურადღება უფრო მეტად ვიდრე ამას აკეთებდა. უნდა მოითხოვოს ისეთი კვლევები, უბრალოდ ფარატიდან ქაღალდი კი არა, უნდა მოითხოვოს საკმაოდ სერიოზული კვლევები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, იქ ბევრ ადგილას შეიძლება ცუდი ამბავი დატრიალდეს აი ესეთი მშენებლობების შედეგად და აქედან გამომდინარე ეს გაფრთხილება არის, ეს ჩვენი რეკომენდაცია არის და ეს ყველაფერი ასახული არის ბუნებრივია ზონირების რუკაზე, რომელიც არის სახელმძღვანელო არქიტექტურის სამსახურისთვის. მისი დანიშნულება სწორედ ეს არის. მე სახში არ მიმაქვს ახლა ეს რუკა, ეს არის სახელმძღვანელო მერიისთვის და პირველ რიგში არქიტექტურის სამსახურისთვის. ნუ ამ შემთხვევაში ურბანული დაგეგმარების სამსახურისთვის და არქიტექტურის სამსახურისთვის, რომელიც ნებართვებს გაცემს. შევდამთით, კარგი, მე მინდა რომ ამაზე კიდევ მომავალში ცოტა უფრო დეტალურად ვისაუბროთ. დრო მათ მივცეთ კიდევ ერთხელ ერთადაც მოვიდეთ და ბატონი მამუკა ბატონი მერაბოლქვაძე მერის წარმომადგენლები აბსოლუტურად სწორი ფორმატი ბრძანა მამუკა ლუქვაძემ ახლა ალბათ ეს ყველაზე ოპტიმალური იქნება რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ შესაძლებლობასაც მივცემთ გვაქვს მithumet ეს ამის საშუალება და ბევრჯერ გაგვიკეთებია რომ აქ რაღაცა ეს ერთობლივი პრეზენტაცია მოეწყოს ძალიან კარგი მადლობა მამუკა ლუქვაძე სიტი ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი და მართველი პარტნიორი ვსტუმრობდა სულ მოკლე რეკლამა და უკვე დაგიბრუნდებით შემდეგი თემით, რომელიც ევროპული სკოლის ძალიან საინტერესო და ძალიან მიმზიდველ მიმართულებას, ახალი ტექნოლოგიებს და ინოვაციებს ავითარებს ჩვენს ერთ-ერთ ძალიან საინტერესო და ხშირ რესპონდენტთან ერთად. დაგველოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ევროპული
ევროპული სკოლა ეს არის ადგილი, სადაც 21 საუკუნის მოქალაქეებს ზრდიან. საინტერესო ალბათ როგორი უნდა იყოს ეს 21 საუკუნის სკოლა. ევროპულ სკოლაში ამის პასუხიც გვითხრეს. იქ თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული ვირტუალური საკლასო ოთახები გვაჩვენეს და უახლესი ტექნიკური შესაძლებლობების კაბინეტ ლაბორატორიების დაგვათვალიერებინეს. მათ შორის ყველაზე მეტად გამოირჩევა ახალი რობოტიკს ლაბორატორია, რომელიც მოსწავლეებს სექტემბერში უკვე ახალი დიზაინი დახვდებათ და ლეგო ლაბორატორია იქნება. ევროპულ სკოლას დილა ლონგურაშვილი სტუმრობდა, სიუჟეტიც მოამზადა და გადაწყვიტა, რომ გამოეჩინა სიკეთე და ჩვენთვისაც გაეზიარებინა ეს ყველაფერი. ასეთი არსების, ასეთი მანერებით შექმნა მხოლოდ ევროპული სკოლის მოსწავლეებს შეუძლიათ. ფერები, გამომეტყველება, ელასტიური მიხრა-მოხრა და რაც მთავარია, ინტელექტუალური შესაძლებლობები. ეს ევროპული სკოლის მე-7 კლასელი მოსწავლეების დამსახურება. გველგესლა, ასე ქვია რობოტს, რომელიც სინამდვილეში რობოტი სულაც არ არის და რატომ? ამას თავად შემქმნელი გვეტყვის. ის იყო აწყობილი 223 მატერია ისგან. ეს იმით განსხვავდება, რომ ეს უფრო ჭკვიანია, შეუძლია წასვლა, გამოსვლა, იცის სად არის ადამიანი და იცის როგორ უნდა განასხვაოს ადამიანი და ცხოველი. ჩემი იცი რა ჩემ პლასმას აიღებს ხო ჩემი და ისე გაგაგებს. სკოლაში სულ ასეთი ამბავია, სულ ერთმანეთს ეჯიბრებიან, მუდმივად ისმის შეძახილები, არა ჩემი რობოტი აჯობებს შენსას და არა ჩემი. ამ დროს ყველა რობოტი და ყველა მისი შემქმნელი ერთმანეთზე უკეთესია. ყველა რაღაცა ახალს იგონებს, სულ ვითარდებიან, ავითარებენ საკუთარ შესაძლებლობებს და მერე ამ ყველაფერს რობოტის ტვინში ბეჭდავენ. საბოლოოდ კი ინტელექტუალი რობოტები უკვე სახეზეა. ორი გველგესლა. ორი სუმო, ხუმრობით ბავშვები ტოჩინოშინსაც კი ეძახიან. ერთი ნამდვილი რობოტი და ორი წკუ. ისინი ამაყობენ შექმნილით, ამაყობს მასწავლებელიც და ამას დამატებითი მიზეზიც აქვს. სულ მალე ისინი ამერიკაში უნდა გაფრინდნენ. ამერიკაში წასვლის დროს 4 დღიანი კონკურსი იქნება და უნდა წარმოადგინოთ ჩვენი რობოტი, რომელიც მოახერხებს ევაკუაციას ზოოპარკიდან ცხოველების გადარჩენა, და მას ევალება ცხოველების გადარჩენა, რომლებიც საშიშროების ქვეშ არის. სანამ შტატებიდან რობოტები დაბრუნდებიან, ევროპულ სკოლაში დიდი ამბები ხდება. რობოტიკის ლაბორატორია რემონტდება. სკოლის 0 სართულზე რობოტებისთვის ახალი ოთახის გამოყოფა იგეგმება და ამის განხორციელება მას შემდეგ გახდა საჭირო, როცა მიხვდნენ, რომ სკოლას იმდენი ჭკვიანი რობოტი ჰყავს, ბავშვებისთვის ოთახში ადგილი აღარ დარჩა. ამიტომ თავიანთი შესაძლებლობების გამოვლენა სექტემბრიდან სულ სხვა გარემოში მოუწევთ. სკოლის რომელ ოთახში შეიძლება გეხაროდეს ასე შემოვარდნა? რა თქმა უნდა, იქ, სადაც ბევრი ფერია და ბევრი იდეა იბადება. ეს ლეგო ოთახია. ალბათ მიხვდებოდით კიდეც, ეს ლაბორატორია დაწყებითი კლასების მოსწავლეებისთვის არის. აქაც პატარა რობოტუნები იბადებიან, ისეთები, როგორიც შეუძლია რომ პირველ კლასელმა შექმნას. მაგრამ რობოტების გარდა აქ კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო ფიგურაც აწყობილა. ამას პირველ კლასელი ეროვნებით თურქი, ძალიან საყვარელი გოგო გვიყვება. We try to see ძალიან გვიყვარს. იმიტომ ლამაზია და რაჩებს ვაწყობ ძაღლებს, მანქანებს, თითქმის ფოსილს ვაკეთებთ. საწყობილით ფურცელებს ვაფრენდით. აქ იზრდებიან და ყალიბდებიან პროფესიონალებად. ამ ყველაფერს კი ის ინფრასტრუქტურა უწყობს ხელს, რასაც ევროპული სკოლა ამ ბავშვებს თავაზობს. ბევრი საკლასო ოთახი, ბევრი ლაბორატორია, კაფეტერია, ორანჟერეა, სპორტული მოედნები, უზარმაზარი ბიბლიოთეკა, ამერიკა, ევროპა და აზია. აქ 23 ქვეყნის დროშა ერთად კიდია და 23 სხვადასხვა ეროვნების ბავშვი ერთ სივრცეში სწავლობს. სკოლიდან გამოსულსაც სულ სხვანაირი ქართულით გემშვიდობებიან. ნახონდის არა, დილამშვიდობისა ამ შემთხვევაში ძალიან გავთბი ამ სიუჟეტის შემდეგ, იმ არაჩვეულებრივი გარემოთი დაალაგით, რომელიც ევროპულ სკოლაშია, არც სიტყვას არ უნანობ, რომელიც ანამ თავის საკადროში როგორც წარადგინა ევროპული სკოლა სრულიად დამსახურებულად. მადლობა ნინი ონგურაშვილს, რომ პროფესიონალი სინქრონისტიც იპოვა, ანუ პატარა თურქ აღმოჩნდა რომ არ მხოლოდ რობოტებს აწყობენ სინქრონსაც არაჩვეულებრივად იქვე გაახმოვანებინა ევროპული სკოლის სხვა ქართულ პატარა მოსწავლეს. წარმატებები მათ. ჩვენ კი ვაგრძელებთ საუბარს ჩემს მიერ დაანონსებულ სტუმრებთან ერთად. შორენა აბესაძე, ევროპული სკოლის ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელი არის ჩვენთან ერთად და ირაკლი ქაშიბაძე, ჩემო ბატონო, Future ლაბორატორიის დამფუძნებელი. დილამშვიდობის, მოგესალმებით, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს არ არის უბრალოდ
საუკუნის გამოძახილზე და გამოწვევებზე ფეხის აბმას. ეს ტიპიურად სხვა განაცხადია, იმიტომ რომ ეს არც ერთ მასშტაბში არ ჯდება. შორენა, რაც ჩვენ ეხლა ვნახეთ. რა მოიტანა, როდიდან მოიტანა, როდის დაიწყეთ ამ ყველაფერზე ზრუნვა, მიღმა იმისა, რომ მე ამას ყველაფერს დიდი ხანი ავადევნებ თვალყურს სოციალურ ქსელში გელა ბეჟუაშვილი ყველაფერს გვახსენებს ხოლმე, როცა საჭიროა. გისმენთ ყურადღებით. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება პროექტს, რომელსაც ინოვაციური პროექტები ევროპულ სკოლაში, ეს გახლავთ ახალი პროექტი, რომელიც სკოლამ წამოიწყო და ამ პროექტს სკოლა ახორციელებს კომპანია Future Laboratories-თან ერთად. ამ პროექტის მიზანს მოკლედ მოგახსენებთ, ეს გახლავთ, რომ სკოლა გახდეს STEM ფორმატის სასწავლო დაწესებულება, შეიქმნას ინოვაციური ინფრასტრუქტურა მოსწავლეებისთვის და საბოლოოდ მოსწავლეებს მიუცეთ ისეთი ცოდნა და უნარები, რომლებსაც ისინი გამოიყენებენ 21 საუკუნეში და რაც მათ მაღალ კონკურენტუნარიანობას უზრუნველყოფს მთლიანად მსოფლიოში. ეს ყველაფერი არის ახალი ნაბიჯი ევროპული სკოლის ცხოვრებაში, მაგრამ რა იყო მანამდე? ყველაფერი დაიწყო 2 წლის წინ. 2 წლის წინ, ეს STEM-თან დაკავშირებით შეიძლება, როდესაც STEM პროექტის დაწყება გადავწყვეტეთ ევროპულ სკოლაში. STEM-ი შეიძლება ბევრნაირად დაიწყოს სკოლამ, ანუ სხვადასხვა ტიპის სკოლები არსებობენ STEM ფორმატით, STEM-ი თვითონ მოგეხსენებათ, ეს არის Science, Technology, Engineering and Mathematics, ამ საგნების ერთობლიობა და ჩვენც დავიწყეთ პირველი მე-12 კლასის ჩათვლით, როგორც რაც უკვე ნახეთ სიუჟეტში, ეს არის ის, რასაც ამ 2 წლის განმავლობაში ვაკეთებდით. იყო სხვადასხვა აქტივობები, STEM გაკვეთილები, მოსწავლეთა კლუბი გაკვეთილების შემდეგ, რომლებიც აი ამ რობოტების აწყობაზე ზრუნავდა და მოსწავლეებს დამატებით ცოდნას აძლევდა. ამავე დროს ჰქონდა გაკვეთილები, ანუ პირველი კლასიდან დაწყებული მე-7 კლასის ჩათვლით ჰქონდა დამატებითი გაკვეთილები, როგორც ქართულ ენოვან, ასევე უცხო ენოვან სექტორზე, რობოტიკში. Ქონდა 2 ლაბორატორია, ერთი ლაბორატორია პატარებისთვის, რომლებიც ნახეთ აი ესეთი ფერადოვანი ლაბორატორია, პირველიდან მე-5 კლასის მოსწავლეებისთვის ძირითადად ლეგოებს აწყობდნენ, თუმცა ნელ-ნელა დავიწყეთ STEM-ის სხვადასხვა აქტივობების შემოტანაც, იმიტომ რომ STEM-ი გაცილებით მეტია, ვიდრე კონკრეტულად რომელიმე ბიოლოგიის, ფიზიკის, ქიმიის ან თუნდაც მათემატიკის საგანი. ეს არის მათი ინტეგრირება, ინტერდისციპლინარული სწავლება, რაც აუცილებლად პროექტზე დაფუძნებულ სწავლებას და პრობლემების გადაწყვეტას მოითხოვს და აუცილებლად რაღაც ხელით უნდა კეთდებოდეს თუ გვინდა რომ ეს გაკვეთილი წარმატებული STEM გაკვეთილი იყოს. იყო მათემატიკის და ინჟინერიის გაერთიანება, იყო პროგრამირების გაკვეთილები, კოდირება, სპეციალური პროგრამები, რომლებიც პატარა პროგრამები ბავშვებისთვის დავწერეთ და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ გითხრათ ახლა პირველი და მეორე კლასელი ბავშვებისთვის ჰქონდა სპეციალური გაკვეთილები, სადაც მათთვის სპეციალურად შექმნილი კოდირების ენით კითხულობდნენ ბავშვები პროგრამას, როგორც რაღაცას. დიახ, რაღაცას. ოღონდ ეს ჩვენი სკოლის არის და არა დავუშვათ თქვათ მასაჩუსეტს ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში დამზადებული რაიმე პროგრამა და შემდეგ თვითონ წერდნენ აი ამ პატარა კოდებს იმის დამიხედვით, როგორ გადაადგილებდნენ. ეს იყო ლოგიკასთან დაკავშირებული, მათემატიკასთან და რა თქმა უნდა ცოტათი ინჟინერიასთანაც, ანუ ამ კლასების დონეზე. ეხა ისე არ მჯერა ეს ფანტასტიკის დიახ, შემდეგ რა თქმა უნდა გადავწყვეტეთ ალგორითმიზაცია და პროგრამირება შემოგვეტანა ჩვეულებრივად ზედა კლასებში, სადღაც მე-5 კლასიდან უკვე ზემოთ. და აი რაც ბავშვებმა გვიამბეს რომ ეს არის ინტელექტუალური რობოტი, ანუ აქ პროგრამაა დაწერილი და მხოლოდ პროგრამის შესრულების შედეგად რობოტი აკეთებს რაღაც სხვადასხვა მოქმედებას. რა ეტაპზე გადავწყვეტეთ რომ Future Laboratories დაკავშირებით და რეალურად მაინტერესებს უკვე რითი გაამსხვილეთ ეს პროექტი? რითი გაამსხვილებს ალბათ ირაკლი მოგახსენებთ, მე უბრალოდ გეტყვით მიზეზებს. სკოლა ვითარდება, არ შეიძლება ერთ ადგილას გავჩერდეთ რა ის რაც 2 წლის წინ დავიწყეთ და ვითარდებოდით, ესე დავტოვოთ და ახლა გადავწყვეტეთ სწორედ სრულიად ახალი ნაბიჯი, გადავდგათ ახალი სიტყვა ვთქვათ და აი ამიტომ გადავწყვეტეთ რომ Future Laboratories დავკავშირებოდით, რაც უფრო მეტად ინდუსტრიულ რობოტიკთან, ინდუსტრიულ დიზაინთან, ინოვაციებთან დაგვაკავშირებდა და ამისათვის უკვე საჭირო გახდა რაღაც სხვა ორგანიზაციის კომპანიასთან ერთად თანამშრომლობა და მთლიანად როგორც მოგახსენეთ STEM ფორმატის სკოლის შექმნა, ანუ საბოლოო მიზეზი ჩვენი სწორედ ეს გახლავთ. და ეს ახალი ორგანიზაცია ევროპული სკოლის წიაღში, მათი პარტნიორი არის Future Laboratory, გავაგზავნებ შორენას ნათქვამს. ირაკლის განსაკუთრებული წარდგენა არ სჭირდება, თუმცა ჩემი პირველი კითხვა მასთან დაკავშირებით არის
თქვენ ჩართულობა, ანუ Future Laboratories ირაკლი და იმ სიახლეების დაანონსება უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ ესეთი სიახლეებია, რომელზეც ვატყობ მთელი ზაფხული მოგვიწევს ჩვენ საუბარი და რა გველის ჩვენ, რა ელის ჩვენ შვილებს სექტემბრიდან ევროპულ სკოლაში, რა არის ეს სიახლეები? ჩვენი მთავარი ამოცანა არის ზოგადად განათლება არის ფულის ინვესტირება ცოდნაში. მაგრამ ინოვაციები არის უკვე ცოდნისგან უკან დაბრუნება ინვესტიციის და შესაბამისად ის რამ მართულებითაც თანამშრომლობთ ჩვენი კომპანია ევროპულ სკოლასთან არის რომ მაქსიმალურად ჩადებული ინვესტიცია მშობლების მიერ ბავშვის განათლებაში უკუგება მისცეს საბოლოო ჯამში მოამზადოს ბავშვი მომავლის გამოწვევებისთვის, იმიტომ რომ დღეს შესული ბავშვი დაასრულებს სკოლას 2030 წელს. სრულად განსხვავებული რეალობა იქნება, სრულად განსხვავებული პროცესები იქნება, ამას დღესვე ვხედავთ უკვე ხელოვნური ინტელექტი, რობოტ ტექნიკა და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ადამიანი დაკარგავს სამუშაო ადგილებს, მაგრამ თუ ადამიანს ექნება შესაბამისი უნარჩვევები, კომპეტენცია და იქნება მზად ამ გამოწვევებისთვის, ძალიან საინტერესო და კარგი ადგილის დაკავება შეიძლება მომავალში. ჩვენი ამოცანა არის ინფრასტრუქტურის გაძლიერება სკოლაში და ფაქტობრივად იქნება ის ინფრასტრუქტურა, რომელიც არის ტექნოპარკში ინოვაციებისთვის, ანუ სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორია და მისი ტექნიკური კომპლექტაცია შესაბამის საერთაშორისო სტანდარტებს, MIT სტანდარტებს და ესეთი ლაბორატორია პირველად გაჩნდება სკოლაში. ეს იქნება ტექნიკური ბაზა ირაკლი ევროპულ სკოლაში. ერთ-ერთი ბაზა, სადაც უკვე ბავშვები იმ მიღებულ ცოდნას შეიძლება უკვე კონკრეტულ ინოვაციებში გარდაქმნან, პროექტებში, პროცესებში და თავის იდეები გადააქციონ, ასე ვთქვათ, რეალობად. თუმცა ეს არის ტერმინი Fab Labs, ეს არის ადგილი, სადაც თითქმის ყველაფრის შექმნა შეგიძლია და ბავშვები არა მარტო თეორიულად, არამედ პრაქტიკულად. ეს სექტემბრიდან ესწრება? კი, სექტემბრიდან საკმაოდ დიდი ინვესტიცია კეთდება და უახლესი თანამედროვე აპარატურა ინერგება, რაც ყველაზე მთავარი არის, რომ მნიშვნელოვანი არის ბავშვმა თეორიული ცოდნა იგივე STEM-ის მიმართულებით უფრო ეფექტურად შეძლოს მისი პრაქტიკაში გადადგმა. ტექნიკურად და სექტემბრისთვის მოსწრებოდებასთან დაკავშირებით პრობლემები რო არ არის, მე როგორც და განსხვავებულ თემში ვლაპარაკობ. პრობლემა რო არის, მაგას მივხვდით, მაგრამ მეორე არის პროგრამა, რაც თქვენ ახსენეთ, რომ რეალურად დაგჭირდათ განსხვავებული პროგრამების შემუშავება. აი ამას როგორ ახერხებთ და როგორ მოახერხებთ, რომ ყველა კლასისთვის მთელი ამ ლაბორატორიის შესაბამისად ყოველწლიურად განახლებადი პროგრამები შემუშავდეს, საიდან იღებთ ბაზას და ვინ ამუშავებს ამ ყველაფერს მოსწავლეებისათვის? ამას ჩვენი კომპანია ახორციელებს, ანუ ამზადებს შესაბამის პროგრამებს, პროცესებს, ასევე ჩვენს მიერ იქნება გადამზადებული ტრენერები, მასწავლებლები და რომლებიც ინტეგრირდებიან ევროპულ სკოლაში. და შემდგომ უკვე მენეჯმენტს განახორციელებს ამ პროგრამის შემუშავება დაგჭირდებათ. აქცენტი კეთდება მომავლის სპეციალობებზე, აქცენტი კეთდება 21 საუკუნის უნარჩვევებზე, ერთად 4 უნარჩვევა მთავარი არის კრეატიულობა, საკომუნიკაციო უნარები, კოლაბორაცია და კრიტიკული აზროვნება. ანუ გარდა ტექნიკური უნარჩვევების ასევე ეს კი, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ერთი თქვა საგანიანეთი ლაბორატორია. და შორინას მინდა ვკითხო იმ სასწავლო პროგრამების შესახებ, რაც ინერგება სკოლაში. ცოტა უფრო მეტი და დეტალურად რო ვიცოდეთ, მე ჩემი მტკივა მანდ. დიახ, გასაგებია. სასწავლო პროგრამებთან დაკავშირებით ერთ-ერთი ჩვეულებრივი სტანდარტული პროგრამა, რაც არის როგორც ქართულენოვან, ასევე უცხოურ სექტორზე, ეს გახლავთ თვითონ ტექნოლოგიების სწავლება. ცვლილებებს რამდენადაც შესაძლებელია, ანუ საერთაშორისო სექტორს თავისი მოთხოვნები აქვს, მაგრამ იქაც საკმაოდ ბევრი თავისუფლებაა და უფრო მეცაც გეტყვით, თვითონ საერთაშორისო დონეზე არის მოთხოვნა იმ ტექნოლოგიების გამოყენებისა სწავლებაში, რომელიც აი ამ ეტაპზე აქამდე ჩვენ არ გქონდა, მაგრამ Fab Labs-ის გახსნის შემთხვევაში უკვე გვექნება. მე ვლაპარაკობ საერთაშორისო ბაკალავრიატის პროგრამაზე. ანუ ეს დიზაინი საგანია. ანუ ყველგან სადაც კი გვაქვს საშუალება ოდნავ მოხერხებულად შევიტანოთ მომავლის პროფესიები და ამას უფრო მეტად საერთაშორისო სექტორი გვაძლევს ამის საშუალებას, იქ რა თქმა უნდა ცვლილებებს
გავაკეთებთ. გარდა ამისა, მინდა კიდევ ერთი აღვნიშნო, მთელ მსოფლიოში მიმდინარეობს პროგრამირებაზე და computer science-ის სწავლებისკენ, ასე ვთქვათ, შემოbrunება, მაშინ როდესაც მხოლოდ IT-ს ასწავლიდან ინფორმაციულ და საკომუნიკაციო ტექნოლოგიებს, ახლა უკვე გადადიან, დიდი ხანია დაიწყო უკვე ევროპამ და ამერიკამ computer science-ის სწავლება. ჩვენ სკოლაში ფრაგმენტულად ესაგანი წარმოდგენილი გვაქვს, არის კლუბი, სადაც მოსწავლეები ეუფლებიან ალგორითმიზაციას, კოდირებას და პროგრამირებას, მაგრამ აი ახლა სწორედ ირაკლისთან და მათ თანამშრომლებთან ერთად უკვე შევადგინეთ პროგრამა, რომელიც გამზადებულია და უბრალოდ დამტკიცებას ელოდება მხოლოდ, როგორ შეიძლება პირველი კლასიდან ბოლო კლასის ჩათვლით, მე-12 კლასის ჩათვლით, მთლიანად უწყვეტად შემოვიტანოთ ალგორითმიზაციის და პროგრამირების სწავლება ყველა კლასში, ყველა სექტორზე. ეს ევროპულ სკოლაში. ეს იქნება, დიახ, ჩვენთან ევროპულ სკოლაში. რამით ვთვლით, რომ computer science-იც ისეთივე science-ია, როგორც ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, ეს მარტო არ გახლავთ, მათ ჯგუფში არის და ესეც აუცილებელია. რობოტი, რომელიც აიწყობა ფიზიკურად, ელექტრონულად და ტექნოლოგიურად, თუ ის არ დავაპროგრამეთ, ბევრს ვერაფერს ვერ გააკეთებს. გარდა ამისა, გვაქვს საგანი რობოტიქსის სპეციალური საგანი, რომელიც 2 წლის წინ დავიწყეთ, პირველიდან მე-7 კლასის ჩათვლით, მთლიანად შეცვალეს ეს პროგრამა ირაკლიმ და მისმა თანამშრომლებმა. ჩვენც ვეთანხმებით ამ ცვლილებებს, იმიტომ რომ ის ტექნოლოგიები, რომლებიც სკოლაში შემოდის, აი ეს მომავლის ტექნოლოგიები. სამიზნე რა გახადეს ორიენტირი ამ შეცვლილი პროგრამით? კონკრეტულად რომელიმე პროგრამა? აი ამ ნაწილში. ბოლო ნაწილში რაც ახლა თქვენ რობოტებში ძირითადად პროგრამირება ისევე დარჩა, ოღონდ სპეციალური ორიენტაცია. სამრეწველო რობოტექნიკის სწავლება უფრო მეტად გახდა მნიშვნელოვანი. თვითონ სოფტების შემოღებაში და ცვლილებები განიცადა, იმიტომ რომ ბევრი ტექნიკა, რომელიც შემოდის, პროგრამირებადია, ანუ პროგრამირებადი ჩარხებია და მათ რა თქმა უნდა თავიანთი სპეციალური პროგრამები ჭირდება ვექტორულ გრაფიკას. საქართველოში არსებობს რამდენიმე ლაბორატორია. მე მაინც მაინტერესებს რა ხდება განათლების სისტემასთან დაკავშირებით ზოგადად სკოლებში. ანუ ამ თემაზე მე არ მინდა არაფრის უხერხულობაში ამ შემთხვევაში აღმატებულიდან გამომდინარე ფაქტები მეტყოლებს, რატო არის ამ შემთხვევაში ავანგარდში ევროპული სკოლა, მაგრამ მთლიანად განათლების სისტემაში აი ამ კუთხით ირაკლი თქვენი ჩართულობიდან გამომდინარე რა ხდება? სამწუხაროდ ეპიზოდური არის პროცესები, თუ სადმე ხდება სწავლება მომავლის პროფესიების, არის ეს თქო ეპიზოდური ელემენტები, არც ერთი სკოლა ფორმატით, რომელსაც ახლა ჩვენ ვახორციელებთ და თანამშრომლობთ, არ უზრუნველყოფს ბავშვების მომზადებას მომავლის გამოწვევებისთვის. და ეს არის ძალიან ცუდი, ანუ რეალურად ეს მოქმედებს ქვეყნის კონკურენტუნარიანობაზე, ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ისაც ვახსენეთ იგივე პროექტული სწავლება, პრობლემების დაფუძნებული სწავლება. ანუ ბავშვი დღევანდელ სკოლებში არის დამკვირვებელი, ანუ ის ისმენს თეორიულ მასალას და არანაირი პროცესი ჩართულობის პროექტის თვალსაზრისით, შემოქმედების თვალსაზრისით არ აქვს. და ზუსტად ესეთი ტიპის სწავლება, რომელსაც ჩვენ ვნერგავთ სკოლაში, არის ის, რომ ბავშვმა ისწავლოს შემოქმედება, ისწავლოს თუ როგორ შეცვალოს თავის გარშემო. სამყარო გახადოს ის უკეთესი და ეს ტექნოლოგიების, მეცნიერების, მათემატიკის და სხვა STEM მიმართულების მეშვეობით. სავალალო მდგომარეობა არ გვაქვს ევროპულ სკოლაში, აქ თვისებრივად ახალი რაღაც ახალი ეპიცენტრი ხდება. ირაკლის სიტყვებს გამემეორებ ქაშიბაძის, რომ პატარა GITA იქნება ალბათ ევროპულ სკოლაში, დიდი ალბათობით, თუმცა ეხლაც რაღაცა პირველ-მეორე კლასელებით რაღაც ლოკალური ალგორითმია შექმნილი. ანუ ეს თქვენებმა თვითონ უზრუნველყო ეს. ძალიან რთული არაფერი არ არის, საკმაოდ მარტივია, იმიტომ რომ პირველ კლასელ ბავშვებს მე უკვე კოდინგი და თვითონ დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რაც აქამდე ხდება, ანუ პირდაპირ მე-9, მე-10, მე-11 კლასებში პროგრამირების და ალგორითმიზაციის დაწყება, ან შედეგს არ მოგცემს საბოლოოდ, რაც გინდა იმას, ან რაღაც ძალიან მოულოდნელი იქნება და მხოლოდ იმ ცოტა რაოდენობის ბავშვის პრეროგატივა იქნება, ვინც სახლში თვითონ ემზადება ამ ყველაფერში. და ჩვენ კი სურვილი გვაქვს, რომ ჩვენი ყველა მოსწავლე, ვინც კი ევროპულ სკოლაში შემოვა პირველი კლასიდან, ნელ-ნელა წამოვიდეს და რატომაც არა, თუ მათემატიკა ისწავლება პირველი კლასიდან, computer science-ი რო ვასწავლოთ და პროგრამირება, ეს ხო ლოგიკის განვითარებაა და სწორედ ეს არის, რაც აუცილებლად გვჭირდება. შიდა მიმოწერა გვაქვს და რაღაც პერიოდულად და
ანას უკვე განცდები აქვს, რომ 2030 წელს ან ცოტა უფრო ადრე უკვე დავიწყე ფიქრი, რამდენად კონკურენტუნარიანი იქნები, გამომდინარე იქიდან, რომ ზე და სუპერ სერიოზული თაობა წამოგვეწევა. კი, და მნიშვნელოვანია, რომ სკოლამაც გაათვისნობიეროს ის განათლების სისტემა გაათვისნობიეროს, რომ ეს არის სწორი მართულებით თვითონ სკოლის მხრიდან განხორციელებული ინვესტიცია, რაც ძალიან კარგი არის, ანუ არც ესე პატარა თანხა იხარჯება შესაძენად უახლესი აპარატურის. საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა და დიდი ინვესტიცია. ეს ამის შემდეგ ეტაპზე ვილაპარაკებთ, თუ რას ნიშნავს ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი გარემო შექმენით დღევანდელ საქმიან დილაში. მე მადლობელი ვარ შოენაბესაძის ევროპული სკოლის ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელის. ცალკე მადლობა ირაკლი ქაშიბაძეს, Future ლაბორატორიის დამფუძნებელს, რომ ესეთი საინტერესო ამბები გვითხრეს. სულ რამდენიმე წუთში სიუჟეტს ევროპულ სკოლასთან დაკავშირებით და საუბარს ჩვენ სტუმრებთან ნახავთ BMG-ზე, ასე რომ დატკბით და ძალიან კარგ განწყობა შეიქმნით ორშაბათს დილიდან. მოკლე რეკლამაზე გავალთ, გავაცილებთ სტუმრებს და შემდგომ უკვე დავით ბოტკოველი კიდევ ერთი ჩვენი თანაძამყვანი და HD Forex-ი საერთაშორისო სავალუტო და საფონდო მიმოხილვით. შეერთებულ შტატებში მიმდინარე წლის აპრილში დამატებით 164,000 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. უმუშავრობის დონე 3.9%-მდე შემცირდა, რაც 18 წლიანი მინიმუმია. ამასობაში დოლარის პოზიციების მყარად შენარჩუნება ევროსთან ფაქტია არ უჭერს, თუმცა სხვადასხვა ვალუტის მიმართ მაინც განსხვავებული პოზიციები აქვს. დავიწყებთ სავალუტო მიმოხილვით დავით ბოტკოველთან ერთად HD Forex-ის ანალიტიკოსი შემოგვიერთ და ტრადიციულად ორშაბათის საქმიან დილაში მოგესალმებით. მადლობა რომ ტრადიციულად ხართ ჩვენთან ერთად. ეს კვირა არ არის ერთმნიშვნელოვანი ანა დავით დოლარისთვის. ფაქტია, რომ მან აშკარად გაიძლიერა პოზიციები, თუ რასაც ვერ ვიტყვით იგივე შვეიცარიულ ფრანკთან მიმართებაში ან იაპონურ იენთან. ტოჩინოშინის გავლენა რამდენად არის ამ ყველაფერზე და გისმენთ ყურადღებით. ძალიან საინტერესო კვირა იყო. მართლაც ორი მიმართულება ჰქონდა ფაქტიურად ბაზრებზე. პირველი ეს არის, რომ ევროსთან და ფუნტ სტერლინგთან ისევ გამყარდით და მეორე იყო ის, რომ შვეიცარიასთან დავსუსტით, იაპონურ იენთან დავსუსტით. ახლა რამდენი გავლენა ჰქონდა ტოჩინოშინს მე არ ვიცი, თუმცა ფაქტი არის, რომ პირველ რიგში ეს ევროსთან და ფუნტ სტერლინგთან გამყარებას თავისი მიზეზები აქვს თავისთავად. და ხილულიც. რა თქმა უნდა, ხილულიც ეს არის პირველ რიგში ისევ სუსტი მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, ძალიან საგულისხმო იყო ფუნტ სტერლინგთან დაკავშირებით, 1.2%-ით მოიმართა წლის მასშტაბში მთლიანმა შიდა პროდუქტმა, რაც დაბალი მაჩვენებელია ფაქტიურად 2013 წლის შემდეგ, აპრილის თვის შემდეგ და მაშინ ზუსტად აპრილამდე 2 თვე ზედიზედ ფაქტიურად ფუნტ სტერლინგს ჰქონდა მინუს ნიშანში მთლიანი შიდა პროდუქტი. ეხლა კლება განაგრძო ამ ეკონომიკამ და ნახოთ ახლა მომდევნო თვეს როგორი იქნება. ასევე მნიშვნელოვანია თავისთავად რა დამოკიდებულება აქვს ინვესტორებს აი ესეთ პროგნოზებზე, არა მარტო ვთქვათ ფუნტ სტერლინგთან, არამედ იგივე ევროზონაზე, მაგალითად გერმანიის ინდექსი ერთ-ერთი საწარმოო 2 პუნქტით დაეკლო და ფაქტიურად 50 ნიშნულთან მივიდა, 56.8 ნიშნული დააფიქსირა, ეს საგულისხმო არის ასევე. და არის თუ არა ეს პირდაპირ თქვენი ბოლო ეთერებიდან გამომდინარე, პირდაპირ ასახვა განწყობებზე ინვესტორებისა, რომლებიც მოდი ვთქვათ პირდაპირ რომ ამ ალბათ მომენტებულ რისკებს უბრალოდ უფრთხიან. თავისთავად, რა თქმა უნდა, არავის არ უნდა ფულის დაკარგვა. მოდი აქედან დავიწყოთ, ხო, სარისკო აქტივებში არავის არ უნდა გადასვლა. ესეთი პროგნოზების ფონზე, რომ ინვესტორი გავიდეს ევროდან და იგივე ფუნტ სტერლინგით და რა თქმა უნდა, მისაღები არის ინვესტორისთვის. და შესაბამისად გადანაწილება როგორც მიმდინარეობს, ამას ვხედავთ უშუალოდ აი შვეიცარიის ფრანკი გამყარდა პირიქით, რაც და იაპონური ენაც თავისთავად, რაც მიუთითებს ერთგვარად იმაზე, რომ აი ეს ნაკადი ფულის ალბათ გადანაწილდა ამ ვალუტებში. ასევე მნიშვნელოვანია ეს სხვადასხვა ვალუტებიც კი გამყარდა დოლართან, ეგზოტიკური ესე ვთქვათ, ზოგიერთი ვალუტაც გამყარდა და ასევე მიუთითებს აი ამ პროცესს ზუსტად.
კარგი, ეს ვალუტების თემა, თუმცა ფოტკოველი ყავდეს სტუდიაში თან თანაწამყვანის სტატუსით და ერთ-ერთ მთავარ თემას რომ არ შევეხოთ, რომელმაც მიმდინარე დეკადაში ყოველ შემთხვევაში ყოველგვარი ისტორიული მაქსიმუმი მოხსნა, ეს არის ნავთობი. რა თქმა უნდა. ეს არის თემა, რომელიც აწუხებს ყველას. შეგვაწუხა ჩვენს და ეს დაეწყო ჩვენს GITA-ს ამ ერთ-ერთი მიზეზის გამო. თუ შეიძლება ამ სექტორთან დაკავშირებით მიმდინარე ამბები, დათო წარმომავლობა ვიდრე დღემდე და რა შეიძლება, რისი გაკეთება შეიძლება, რა ტიპის პროგნოზის გაკეთება შეიძლება აქ? პირდაპირ ვეტყვი რომ მართლაც მაღალ ნიშნულებს მიაღწია $80 ბარელზე, ეს არის ბრენდის ტიპის ნავთობის ფასი. პირველ რიგში გამოწვეულია თავისთავად იმ დაძაბული ფონით, რაც იყო იგივე ტრამპსა და ირანს შორის, ხო? ამერიკასა და ირანს შორის. შესაბამისად, ეს რეაქცია პირველადი გამოიხატა ნავთობის ზრდით. თუმცა, საბოლოო ჯამში უკვე ოპეკის ხდომამ ფაქტიურად ცოტა დაარეგულირა ნავთობის ფასი, მიმდინარეობს მოლაპარაკება უშუალოდ ოპეკსა და რუსეთს შორის, რომ 1 მილიონი ბარელი დღეში გაზარდონ ნავთობის მოპოვება. აქვე მინდა ვთქვა, რომ 2016 წელს დაახლოებით წლის ბოლოს უკვე დაიწყო მოლაპარაკება პირიქით შემცირებისკენ, ანუ 1,6 მილიონი ბარელის უნდა შეემცირებინათ, რა თქმა უნდა, ნავთობის ფასი და ამას აკეთებდნენ ყველანაირად, მაგრამ აი ბოლო პერიოდში უკვე რატომღაც გადაწყვიტეს, რომ პირიქით მოუმატონ. ეს ბევრი ფაქტორით არის გამოწვეული. პირველ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ ეს გამოწვეულია ირანის ფაქტორითაც, რომელიც გავა ფაქტიურად, ესე ვთქვათ, ნავთობის მიწოდების კუთხით ცოტა შემცირდება, ხო? და შესაბამისი რეაქციაც მივიღეთ. ანუ ოპეკის განცხადების შემდეგ, რომ ჩვენ უნდა მოუმატოთ ნავთობის მოპოვებას, პირდაპირ $3 დაიკლო, უფრო ცოტა მეტით დაიკლო ფაქტიურად ნავთობის ფასმა და დაკორექტირდა. ასევე რუსეთის საინტერესო პოზიცია იყო, რომ $60 კი გვაწყობსო ნავთობზე და შესაბამისად ჩვენ აქ კარგად ვიგრძნობთო, თუნდაც $60 იყოსო ფასიო. ესეც ერთგვარი მესიჯი არის სოფლიოსადმი, შეიძლება ითქვას და არ არის გამორიცხული, რომ თუ ესე გაგრძელდა, უშუალოდ $50-ისკენაც კი ვიხილოთ ნავთობზე ფასი, რაც სასარგებლოა ჩვენთვის თავისთავად იმპორტიორებისთვის. და სასარგებლო იქნება და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ჩtildeოელი მეზობლისთვისაც, რომელსაც ახლა გაზრდილი შემოსავლები აქვს, რაც მე ძალიან არ მომწონს. თავისთავად. კი, ეს ჩემი მოსაზრება. დავით, ახსენეთ რამდენიმე განაცხადი ოპეკის ფარგლებში, ყველამ ვიცით ინვესტორებზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს ამგვარი განაცხადები. რითი არის გამორჩეული მაისის ეს ბოლო კვირა? საიმისოთ, რომ HD Forex-ი ინვესტორები ელოდებიან იმგვარ განცხადებებს, ან ინფორმაციებს, ან რაპორტებს, რომელიც გავლენას მოახდენს სავალუტო ან საფონდო თუ სასაქონლო ინდექსებზე. ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა პირველ რიგში იმ კუთხით, რომ შეერთებულ შტატებში ყოველთვიურად გამოდის ეს მაჩვენებელი, თუმცა აი ბოლო პერიოდის მაჩვენებელი საკმაოდ სუსტი ქონდა, გამოვა არასასოფლო-სამეურნეო სექტორში დასაქმებულთა მაჩვენებელი. ესეთი მაჩვენებელია, რომელსაც ეყრდნობა თვითონ ფედერალური სარეზერვო სისტემა საპროცენტო განაკვეთის განსაზღვრის დროს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოსალოდნელია ეხლა ზრდა ფაქტიურად 180,000 ადამიანზე მეტად და შესაბამისად დასაქმებულთა რაოდენობაც თუ გაიზრდება არასასოფლო-სამეურნეო სექტორში, ალბათ უმუშევრობის დონეც თავისთავად დაიკლებს. კიდევ უფრო და არ არის გამორიცხული, რომ 3.7-მდეც კი ჩამოვიდეს უმუშევრობის დონე. აქვე უნდა აღინიშნოს სასოფლო-სამეურნეო სექტორიც, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის შეერთებული შტატებისთვის. ეხლა ამ ეტაპისთვის სასოფლო-სამეურნეო სექტორი წარმოადგენს ერთგვარ, ესე ვთქვათ, დროებით დასაქმების საშუალებას და საკმაოდ ესეთი დიდი კლებად შეიძლება გამოიწვიოს უმუშევრობის. ნახოთ უშუალოდ ევროპიდანაც გამოდის გარკვეული ინფორმაციები საინტერესო, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც შეერთებული შტატებისგან გამოსული ინფორმაციებია. მადლობა დავით, მადლობა დიდი. HD Forex-ის ანალიტიკას და საუბარს ჩვენთან თამყვან დავით ვოტკოველთან ნახავთ სულ ამდენიმე წუთში BMG-ს ვებგვერდზე.
და შესაბამისად უკვე შეგეძლებათ ასევე ტექსტური ვერსიას ნახოთ HD4X-ის ანალიტიკის მიმდინარე კვირაზე. საქმიანდილას კი გავაგრძელებთ უკვე ალექსი პეტრიაშვილის ინტერვიუთი. გასულ კვირაში სამხრეთ კავკასიის უსაფრთხოების ფორუმი გაიმართა. საინტერესო გზავნილები იყო საქართველოსთვის. დელეგატებმა ძალიან ბევრი მიმართულებით ბევრი საინტერესო ინფორმაცია დაგვიტოვეს. მათ შორის ცალკე გამოსაყოფია პენსილვანიის უნივერსიტეტის ბაიდენის ანალიტიკური ცენტრის დირექტორი მაიკ კარპენტერი, რომელმაც თქვა, რომ საქართველოს აქვს შანსი გახდეს ნატოს წევრი ქვეყანა, თუმცა მას ამისთვის რთული გზის გავლა უწევს. კარპენტერის გამოსვლის დეტალები არც ჩვენ საინფორმაციო სამსახურს გამორჩენია. საჯარო განცხადებების გარდა კიდევ ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა დარჩა. მათ ნაწილზე პასუხებისათვის კი BMG-ის ანალიტიკოსი ბუკა პეტრიაშვილი სწორედ მასთან შესახვედრად მოემზადა, ინტერვიუ მოგუმზადა და ახლა საქმიანდილის ეთერში გთავაზობთ. It's a great pleasure to have today such a მოგესალმებით. ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს ვყავს ასეთი გამორჩეული და ღირსეული სტუმარი, პენ ბაიდენის ცენტრის უფროსი დირექტორი, ბატონი მაიკლ კარპენტერი. ჩვენ ის მრავალჯერ ვიხილით საქართველოში, ისეთ უმნიშვნელოვანეს და აუცილებელ საკითხებზე, როგორიცაა თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. მოგესალმებით BMG ჯორჯიაში, მაიკლ. ჩემთვის ფრიად სასიამოვნოა თქვენთან ამ ინტერვიუს ჩაწერა. თავდაპირველად ხელიდან ვერ გავუშვებ ამ შესაძლებლობას, რადგან თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი და რადგან თქვენ იყავით ჩართული ისეთ მნიშვნელოვან საკითხებში, როგორიც არის საქართველოს თავდაცვის და უსაფრთხოების შესაძლებლობების გაძლიერება, თუ შეგიძლიათ გადმოგცეთ თქვენი შეფასება ქართულ-ამერიკული თავდაცვის სფეროში თანამშრომლობის ამჟამინდელ მდგომარეობასთან დაკავშირებით. What are the perspectives of developing this relationship? Well, first of all, it's great to be with you. Thanks for having me. Qawlisa, შესანიშნავია აქ თქვენთან ერთად ყოფნა. მადლობა დიდი მოწვევისთვის. მე ვფიქრობ, რომ ორმხრივი ურთიერთობა საქართველოს და შეერთებულ შტატებს შორის არასოდეს ყოფილა ასეთი ძლიერი. ამჟამად ეს უკიდურესად მტკიცე ურთიერთობაა. ჩვენ განვავითარეთ ახალი პროგრამა სახელწოდებით საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამა, რომელიც მე ვფიქრობ უზარმაზარ გავლენას ახდენს ჯარების მზადყოფნაზე. ასევე თუ რამდენად ორგანიზებულია შეიარაღებული ძალები. ის ახლა ითავსებს უფრო პატარა, უფრო მოქნილ სწრაფ ერთეულებს. ასე იბრძვის შეერთებული შტატები დღესდღეობით, როდესაც ჩვენ გვაქვს ექსპედიციური ბრძოლები და გამოწვევები. ამჟამად საქართველოს ესჭირდება ტერიტორიული თავდაცვისთვის, მათ შეცვალეს დოქტრინა, რათა ფოკუსირება მოეხდინათ უფრო კონტრმანევრირებაზე, რამდენიმე თანდაყოლილ შიდა უპირატესობაზე, რაც საქართველოს აქვს და იარაღის სისტემებზე ასევე. ასე რომ საქართველოს არსებითად ითვისებს იმ მოდელს, რომელიც ბალტიისპირეთის ქვეყნებმა აითვისეს წლების წინ. საქართველოს უკვე ნატოსთან თავსებადია, ასე რომ მას უკვე აქვს უპირატესობა, ახლა იწყება სამუდამო დაკავშირება, უფრო ღრმა ფორმებით შეიარაღებული ძალების ფარგლებში. თავდაცვის სამინისტროს ფარგლებში ახლა ვიწყებთ შედეგის უკეთ დანახვას და შეგრძნებას. ცუდად ნუ გამიგებთ, საქართველოს ჯერ არ არის სახელმწიფო, რომელიც სრულად მზადაა და ქმედით უნარიანია წინაღუდგეს სრულფასოვან აგრესორს, როგორიც რუსეთია, მაგრამ 5 წელიწადში თქვენ შეძლებთ სრულად გაუმჯობესებას და მე ვფიქრობ, რომ უკვე სახეზეა უდიდესი პროგრესი. ასე რომ შეერთებული შტატები არის საქართველოს შეიარაღებული ჯარების მთავარი პარტნიორი და მე ძალიან მოხარული ვარ ამას რომ ვამბობ. ეს მშვენივრად ვითარდება. ახლა თუ ჩვენი ზოგიერთი მოკავშირე ნატოდანაც წინ წამოიწევს, მე ვფიქრობ, ნამდვილად გვექნება ხელშესახები იმპულსი. I hope so too. იმედი მაქვს რომ ყველაფერი გაუმჯობესდება. შეიცვლება. თუმცა კიდევ ერთხელ საქართველოსთვის და არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ მთელი დემოკრატიული სამყაროსთვის უდიდესი პრობლემა, უდიდესი თავისტკივილი ისე რჩება და მას ქვია პუტინის რუსეთი. Will come up
Correct me, please. Yeah. So I agree with you. პირველ რიგში რუსეთის შესახებ მე ვხედავ რომ რუსეთის ტრაექტორია ძალიან ნათელია. რუსეთი ყოველთვის აგრესიული იყო მის სამეზობლოში, ანუ აქ საქართველოში და უკრაინაში, რომ დაუბრუნდეთ იგივე 90-იან წლებს და გნებავთ საბჭოთა კავშირის დაშლის პერიოდს. მაგრამ დასავლეთთან მიმართებაში იყო პერიოდი, როდესაც იყო ეგრეთ წოდებული შეეჯიბრე, სადაც შეგიძლია და ითანამშრომლე განსაკუთრებულ სფეროებში. არა ყველგან, არამედ გარკვეულ სფეროებში. ეს პერიოდი გავიდა. ახლა კი რუსეთი ძირითადად აწარმოებს ფარულ ომს დასავლეთის წინააღმდეგ. ცხადია, არა ყველა სფეროში, რადგან ყველა სფეროში არც აქვს უპირატესობა. მაგრამ სადაც აქვს უპირატესობა განსაკუთრებით ასიმეტრიულად რუსეთი ერევა ჩვენს არჩევნებში. ის იყენებს კიბერსფეროს, იყენებს ინფორმაციას, ომს, ის იყენებს კორუფციას, რაც ალბათ ძირითადი იარაღია ზოგიერთ დასავლურ საზოგადოებაში გავლენის მოსაპოვებლად, ასე რომ რუსეთი უფრო მეტად აგრესიულ ტრაექტორიაზაციაზეა. ახლა თქვენს კითხვაზე, როგორ უნდა შეინარჩუნოთ რაღაც ეგრეთ წოდებული მოჩვენებითი სტაბილურობა, მაგრამ უნდა გაძლიერდეთ იმავდროულად. გააძლიეროთ უპირველეს ყოვლისა სამხედრო ძალა, უნდა გააძლიეროთ მდგრადობა და გაემზადოთ გარდაუვალი ჩარევისთვის, რასაც რუსეთი აქ ჩადის. And you know, Wes is someone who ჩვენ ცოტაოდენ ვისაუბრეთ სამხედრო რეფორმებზე, მაგალითად ჯაველინის ატისატაკო რაკეტების შეძენაზე შეერთებული შტატებისგან, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გახადოთ თქვენი თავი ერთგვარად მოუნელებელი, ანუ თუ კი რუსეთი დაგეცხათ თავს, სულ მცირე დაზარავდეს უდიდესი ცოცხალი ძალის დაკარგვით. და იმდენად გნებავ დაუსისხლიანდეს სხვირი, რამდენადაც შესაძლებელია. ამავდროულად თქვენ უნდა გახდეთ სტაბილურნი და ამით უფრო გააძლიეროთ თავი. ეს ნიშნავს უკეთეს განათლებას თქვენი მოსახლეობისთვის, რათა მოხდეს ინტეგრირება. მაგალითად, ეთნიკური სომხების სამცხე ჯავახეთში მეტი სასაუბრო ენის ინსტრუმენტის გამოყენებით, მეტი საგანმანათლებლო ინსტრუმენტებით, სამხედრო სამსახურში გაწვევით, როგორც ალბათ კიდევ ერთი ინსტრუმენტი ინტეგრირების გამოყენებისა, კანონების პრობლემის გადახედვა. მე ვფიქრობ, რომ ეს გადამწყვეტია. იცით, როდესაც უსაფრთხოების სამსახურები პოლიტიზირებულია, ეს უთხრის ძირს სახელმწიფო ინსტიტუტებისა მინდობას და მიუხედავად იმისა, რომ ჟღერს ისე თითქოს ეს არის რუსეთთან კავშირში, ეს არის რითაც სარგებლობს რუსეთი თქვენს ქვეყანაში. თქვენ უნდა გაზარდოთ მდგრადობა ნებისმიერ ფორმატში და ფორმაში, კანონის უზენაესობა, ეთნიკური უმცირესობები, მეტი სოციალური ინტეგრაცია და რა თქმა უნდა ეკონომიკური ზრდა, რადგან ფუნდამენტალურად, როდესაც საქართველო იზრდება თავდაცვის ბიუჯეტიც და საზოგადოებაც მეტად გენდობათ, რადგან სწორ გზას ადგახართ. მე ვფიქრობ, რომ საქართველომ ბოლო 25 წლის მანძილზე უზარმაზარი პროგრესი განიცადა. გადახედეთ პოსტსაბჭოთა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას და ამაში კიდევ ერთხელ დარწმუნდებით. რა მოლოდინებია სინგაპურის სამიტიდან? თუ ის შედგება და მაინც ვიმედოვნებ, რომ შედგება, რა არის ვარიანტი B? ანუ გასასვლელი გეგმა და რა კომპრომის ხედავთ ასევე ირანის ბირთვულ გარიგებასთან დაკავშირებით. ფიქრობ, ირანის ბირთვული გარიგება და არჩევნები ახლახანს მარტში იგივე იტალიაში არის ორი ძალიან ცუდი ნიშანი საქართველოსა და რეგიონისთვის, რადგან შეერთებული შტატების ირანის ბირთვული გარიგებიდან გასვლა ნიშნავს, რომ ახლა შეერთებული შტატები მზადაა თავს მოახვიოს ეგრეთ წოდებული მეორადი სანქციები, მათ შორის ევროპულ კომპანიებსაც, რაც რა თქმა უნდა აღაშფოთებს ჩვენს ევროპელ მოკავშირეებს, რადგან შეერთებული შტატები ფაქტია ცალმხრივად გავიდა შეთანხმებიდან, რომელიც სრულად მხარდაჭერილი იყო მთელი გაერთიანებული ერების ორგანიზაციის უშიშროების საბჭოს მიერ. ასე რომ ევროპული ქვეყნები მთავარი ძალები არიან ძალიან გაბრაზებულნი შეერთებულ შტატებზე ამ ნაბიჯის გამო და ეს რა თქმა უნდა არ გვეხმარება ჩვენ რომ მივახციოთ კონსენსუსს რუსეთთან სანქციების შენარჩუნებაზე. ეს პირველი ამბავი. მეორე, ეს ახალი პოპულისტურ ნაციონალისტური ხელისუფლება იტალიაში, მე ჩემმა წყაროებმა, რომელიც მყავს იტალიაში, მითხრეს, რომ მათი კოალიციური შეთანხმების ერთ-ერთ პირველ ნაბიჯად განიხილება რუსეთისთვის სანქციების მოხსნა. რასაც ისინი განიხილავენ როგორც საზიანოს მათი ეკონომიკური ზრდისთვის, ანუ იტალიის. ეს იქნება დასაწყისი პოტენციურად მეტი დომინოს პრინციპის დაცემისა, რადგან თუ იტალია გავა რუსეთის წინააღმდეგ სანქციებიდან, მაშინ რაღა უნდა ვთქვათ უნგრეთზე, საბერძნეთზე, კვიპროსზე და სლოვაკეთზე. ამას შეუძლია გააუქმოს ძალიან ბევრი კარგი საქმე, ან პრინციპში უკანაც წაიღოს ის, რაც წინა ადმინისტრაციამ გააკეთა და მათ შორის ასევე გააკეთა ანგელა მერკელმა, რომელმაც თავის მხრივ შეკრა ეს ერთობა. ასე რომ ეს არის ძალიან უარყოფითი გზავნილი.
რაც შეეხება ჩრდილოეთ კორეას, არ ვიცი ხა სამიტი შედგებაა თუ არა, მაგრამ მე სკეპტიკურად ვარ განწყობილი, თუნდაც რომ შედგეს სამიტი, არ ამგონია რაიმე სახის დადებითი შედეგი დადგეს. მე ვფიქრობ, რომ სავარაუდოდ კიმ ჩენ ინი გამოიყენებს იმას როგორც შესაძლებლობას, რათა გაათამაშოს, ან უბრალოდ გაეთამაშოს შეერთებულ შტატებს. ტრამპს ძალიან უნდა ეს სამიტი შედგეს და კიმ მოვა და იტყვის, რა თქმა უნდა, მე ვარ მომხრე დენუკლეარიზაციის, მაგრამ შეერთებულმა შტატებმაც უნდა მოახდინონ დენუკლეარიზაცია. და რა სიტყვის ტამპი? მას აღარაფერი რჩება. მათ შორის არც სათქმელი. მე ვფიქრობ, ჩრდილოეთ კორეის სამიტი მაინც იქნება სრული ჩავარდნა. თქვენ ბრძანდებით პენ ბაიდენის ცენტრის უფროსი დირექტორი. და მჭიდროდ მუშაობთ ყველასთვის პატივსაცემ პიროვნებასთან, პოლიტიკოსთან და საზოგადო მოღვაწესთან, ვიცე-პრეზიდენტ ბაიდენთან. ვისი უდიდესი პატივისცემაც მაქვს მე პირადად. მედიაში ადრეც მინახავს და შემდგომაც დროდადრო მსმენია ბატონი ბაიდენის შესაძლო კანდიდატურის შესახებ 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. როგორ ფიქრობთ? შეიძლება ეს მოხდეს? რა შეგრძნებები გაქვთ თქვენ პირადად? What's your feeling? მე ვფიქრობ, ის ცოტა დროს აძლევს, რომ მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება. მან თქვა, რომ წლის ბოლოსთვის იმედოვნებს, რომ მიიღებს აწონდაწონილ გადაწყვეტილებას. იყრის თუ არა კენჭს, ან მიიღებს თუ არა მონაწილეობას შეერთებული შტატების პრეზიდენტის არჩევნებში. მე ვფიქრობ, წინა არჩევნებზე ის ნამდვილად განიხილავდა და წონიდა არჩევნებში მონაწილეობის დადებით და უარყოფით მხარეებს, მაგრამ საუბედუროდ ტრაგედია დაატყდა თავს მის ოჯახს და მის ვაჟს, მისი უფროსი ვაჟიშვილი გარდაიცვალა. ზუსტად საარჩევნო ციკლის შუა პერიოდში და ცხადია, ამან მოახდინა საკმაოდ სერიოზული გადახედვა მისი გეგმებისა. ეს იყო სამწუხარო. ახლა მე ვფიქრობ, რომ ის აკვირდება პოლიტიკურ ველს, მოვლენებს, ცდილობს გაიგოს რა და როგორ შეიძლება გათამაშდეს, ასე რომ ის თავის თავს ცოტა დროს აძლევს, რომ მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება, მაგრამ თუ შევხედავთ გამოკითხვებს, ზოგიერთ ასეთ გამოკითხვაში ის ამარცხებს კიდეც ტრამპს. ასე რომ ვნახოთ, ეს მისი არჩევანია, მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება და გამოაცხადოს ამის შესახებ და არა ჩემი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის ამას სერიოზულად უყურებს და ფიქრობს. ძალიან დამაინტრიგებელი იქნება. დიდი მადლობა ჩემთვის. ძალიან მნიშვნელოვანი იყო თქვენთან შეხვედრა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
წარადგინეთ შემახითის რუბრიკის დრო არის ბილსისთან ერთად სასოფლო-სამეურნეო მიწის შესახებ ორგანული კანონის პროექტზე ვისაუბრებთ. დღეს ელენე სტუმრები კი ალეკო ბოლქვაძე ბილსის პარტნიორი და ლაშა უფლისაშვილი ბილსის ენერგეტიკის უძრავი ქონების და მშენებლობის პრაქტიკის ხელმძღვანელი არიან. ელენე, მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმარს. ანა, დილა მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებლებს. პრინციპში რადგან შენ უკვე ჩემი სტუმრები წარადგინე და ასევე თემას ახსენე თუ რაზეც ვისაუბრებთ დღეს დღევანდელი იურიდიული რუბრიკის განმავლობაში პირდაპირ ჩემს სტუმრებთან გადავინაცვლებ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ და ვისაუბრებთ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელიც საქართველოში უნდა განხორციელდეს. პრინციპში კანონპროექტი ჩამოყალიბებულია, უკვე სახეზე გვაქვს, გავეცანით კიდეც პროექტს და თქვენი წინასტუმრობისას ჩვენ პრინციპში ვისაუბრეთ კიდეც იმ ძირითად მიმართულებებზე და იმ ძირითად თუნდაც დადებით და უარყოფით მხარეებზე, რომელიც აღნიშნულ კანონპროექტს აქვს, ასევე ამ აღნიშნული პროექტის ავკარგიანობაზეც, თუ რა გავლენა შეიძლება ქონდეს ამ კანონპროექტს საინვესტიციო გარემოზე და ასე შემდეგ, თუმცა ცხადია ეს თემა ჩვენ ვერ ამოვწურეთ წინა რუბრიკაში და დაგვრჩა კიდევ რამდენიმე მიმართულება, რომელიც საინტერესოა დარწმუნებული ვარ ჩვენთვისაც და ჩვენი მაყურებლებისთვისაც. ალეკო, თქვენთან ასეთი შეკითხვა მექნებოდა. აღნიშნულ კანონპროექტში მაყურებელმა ალბათ იცის, რომ არის გარკვეული ჩანაწერი, რომელიც საუბრობს, უბრალოდ მე ახლა წავიკითხავ აღნიშნულ ჩანაწერს, თუ უცხოელ ინვესტორს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთის ყიდვა მოუნდება, შეუძლია საქართველოში დაარეგისტრიროს კომპანია, სადაც მინორიტარი მეწილე იქნება, ხოლო 51%-იანი წილის მფლობელი კი მისი პარტნიორი, რომელიც საქართველოს მოქალაქეა. ანუ იმ შემთხვევაში თუ უცხოელი პარტნიორი იქნება მინორიტარი, მას შეიძლება რომ შეიძინოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. თქვენ რას ფიქრობთ აღნიშნულ ჩანაწერზე და რამდენად ფიქრობთ, რომ აღნიშნული ესე რომ ვთქვათ დამატება, რომელიც ამ კანონპროექტში იქნება ეფექტიანი საქართველოში? ელენე, მოგესალმებით. დიდი მადლობა ის მოწვევისთვის. ძალიან სწორად აღნიშნეთ. ჩვენ ანუ დათქმა იყო გაკეთებული, რომ უცხოელებზე არ ვყიდით, მაგრამ შეუძლიათ უცხოელს შეუძლია კომპანიაში, საქართველოში დაფუძნებულ კომპანიაში კონდეს მინორიტარული წილი, ანუ 50%-ზე ნაკლები და შესაბამისად გაუწყოს სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას. ეს ჩანაწერი ჩემის აზრით ასმოკრებული არ ვიტყოდი, მაგრამ ბევრ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში უცხოელ ინვესტორებს ეს არ აწყობს. და რატომ? აზრი შეიძლება იდოს უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, სანამ გადავინაცვლებთ, ასე რომ ვთქვათ, სიღრმისეულად განვიხილავთ ამ ჩანაწერს. აი რა აზრს ხედავთ თქვენ? თქვენ თქვით, რომ არც ისე მოკლებულია საღ აზრს. რა შეიძლება იყოს მიზანი იმისა, რომ აი ესეთი ჩანაწერი გაკეთდეს? შეიძლება მიზანი იყოს ის, რომ მაგით ვეუბნებით, რომ აი საერთოდ უარს არ გეუბნებით. და გაძლევთ კომპანიაში შეგიძლიათ გქონდეთ 59%, ანუ 50-ზე ქვევით და გაუწყოთ სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ მაგალითად ჩვენი კლიენტების უმრავლესობა ამაზე უარს იტყვის და რატო? იმიტომ რომ თუ ქართველ პარტნიორს აქვს 51%, დამერწმუნეთ, რომ თითქმის ყველა გადაწყვეტილებას მიიღებს. ანუ 95%-ს გადაწყვეტილებებისა ქართველი გააკონტროლებს. შეიძლება იქ იყოს 5% გადაწყვეტილების, რომელიც არის კი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, მაგალითად კომპანიის საქმიანობის შეცვლა, ან დაუშვათ რაღაცა, რა ქვია, ძირითადი აქტივების გასხვისება, სადაც საჭიროა დაუშვათ მეორე პარტნიორის თანხმობა, მაგრამ ყოველდღიურ საქმიანობაში ქართველი პარტნიორი მიიღებს გადაწყვეტილებას ისე, რომ შეუძლია არ გაითვალისწინოს მინორიტარის აზრი. ამიტომ უცხოელისთვის, რომელსაც უნდა ფული ჩადოს საქართველოში, მინორიტარად ყოფნა არ არის არანაირი განცდა. აღნიშნულ ჩანაწერში იყო გარკვეული დაშვება, როგორც მახსოვს იმ პირებზე, რომლებსაც შეიძლება რომ გავლენა ჰქონდეთ, გავლენა იქონიონ გადაწყვეტილების მიმღებ პირებზე. აქ არის ასეთი რაღაცა, ეს უფრო ვიტყოდი ტექნიკური უზუსტობებია. რა არის დომინანტი პარტნიორი? ჩვენ ვამბობ დომინანტი 50% და ზევით. ხო, დომინანტი პარტნიორი ან იმ პირს ვამბობთ, რომელსაც შეუძლია ზეგავლენა იქონიოს კომპანიის საქმიანობაზე, ან გადაწყვეტილების მიღებაზე, ხო? ამას ვინ განსაზღვრავს?
ამ საკითხს ვინ უნდა განსაზღვრავდეს ეს პირი გავლენას ახდენს თუ არა კომპანიის საქმიანობაზე. რა ყოველ შემთხვევაში რეესტრში უნდა, როდესაც მივა ან რაღაც გადაწყვეტილება გვინდა, რეესტრის თანამშრომელს უნდა უმტკიცოთ, მე მაქვს გავლენის მოხდენის საშუალება თუ არა, ეს შეუძლებელია. თუ სასამართლოში უნდა საზღვროთ, რომ რას ნიშნავს ეს? ანუ მაინც გარკვეული კონკრეტიკას მოითხოვს აღნიშნული ჩანაწერი თქვენს ამის თქმა გინდათ. მაგას კიდე დავამატებდი, ნუ არის ისეთი საკითხები ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც არის, აი თუ ჩვენ ვამბობთ, რომ არის შემთხვევები, კიდე ერთხელ აღვნიშნოთ, წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ამის შესახებ, რომ უცხოელს შეუძლია კომპანია კონდეს და 100%-ით ფლობდეს ამ კომპანიას და თუ წარადგენს საინვესტიციო გეგმას, ამ საინვესტიციო გეგმას შესაბამისი ორგანო დაამტკიცებს, მაგრამ აქ ლაპარაკია იურიდიულ პირებზე. მე ვფიქრობ, რომ ეს შეზღუდვა მარტო იურიდიულ პირებზე არ უნდა იყოს, ანუ უნდა ფიზიკურ პირებსაც მივცეთ. ანუ აქაც გარკვეულწილად დაკონკრეტებულია უშუალოდ ვიზე შეიძლება რომ გავრცელდეს. თუ ფიზიკურ პირს უცხოელს შეუძლია წარადგინოს საინვესტიციო გეგმა, რატო არ ვაძლევთ ამ პირს საშუალებას? ჩვენ ადრეც აღვინიშნავს არაერთხელ, რომ აღნიშნული ცვლილება, რომელიც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით განხორციელდება საქართველოში, ამ ცვლილებას არ ექნება შედეგი და არ ექნება ეფექტი მხოლოდ აღნიშნულ სექტორზე, არამედ გარკვეული ირიბი ეფექტები შესაძლოა რომ მქონდეს სხვადასხვა სექტორებზეც საქართველოში. მაგალითად, მოვიშველიოთ და ვისაუბროთ ენერგეტიკაზე. თქვენ BLC-ში ენერგეტიკის უძრავი ქონებისა და მშენებლობის პრაქტიკის ხელმძღვანელი ბრძანდებით, ლაშა და საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრება და თქვენი შეფასება იქედან გამომდინარე, რომ თქვენ გაქვთ პრაქტიკაშიც საკმაოდ მჭიდრო ურთიერთობა თუნდაც ჰესების წარმომადგენლებთან, როგორც მცირე ასევე მსხვილი ჰესების წარმომადგენლებთან, მესვეურებთან და მათი შეფასებები როგორია და თქვენ როგორც იურისტი რამდენად ხედავთ აი ამ თანაკვეთას ენერგოსექტორში მოსალოდნელ ცვლილებებთან და აღნიშნულ საკანონმდებლო ცვლილებებთან. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის ბუნებრივია. სანამ ენერგეტიკის სექტორს შევეხებ, მე არ შემიძლია არ აღვნიშნო ბატონი დავით ფოტკოველი იყო თვალსაჩინო ჩვენი წინა გამოსვლელი ანუ სტუდიაში სტუმრად ბატონმა დავითმა ესეთი განცხადება გააკეთა რომ ქვეყნის განვითარებისთვის და ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია დასაქმებულთა რაოდენობა სასოფლო-სამეურნეო სექტორში. ანუ სწორედ ან ჩვენ ალეკომრაზეც ისაუბრა წინა გადაცემაში და დღესაც ამ ყველაფერს პირდაპირ გავლენა აქვს სასოფლო-სამეურნეო სექტორში დასაქმებული ადამიანების რაოდენობაზე. თუ არ გვაქვს ბევრი ინვესტიცია, არ გვაქვს ბევრი ადამიანი, ეს ჩვეულებრივ ამას არ არის. შესაბამისად, ამ სექტორში ძალიან ესეთი სავალალო სიტუაცია გვაქვს. რაც შეეხება კონკრეტულად ენერგეტიკის სფეროს, 2008 წლიდან ენერგეტიკის განვითარება და ზოგადად განახლებადი ენერგიის განვითარება არის ქვეყნისთვის სტრატეგიული მიმართულება და რაღაც ძალიან ბევრი მოქმედება განახორციელა მთავრობამ ამ მიმართულებით, რომ ხელი შეეწყო ინვესტორებისთვის. თუმცა ის ჩანაწერი და ჩანაწერები, რაც გვაქვს ჩვენ იმ კანონპროექტში, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, პირდაპირ გავლენას ახდენს ინვესტიციის ჩადებაზე ამ სფეროში საქართველოში და რატო ეხ შევეცდები ორი საკითხი აგიხსნათ. ну დიდი გვაქვს ორი კატეგორიის ხესები, ну სამი კატეგორია ბუნებრივია მცირე საშუალო და დიდი ზომის. დიდი ზომის შემთხვევაში, როდესაც პროექტი ვითარდება, სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტი, ამ შემთხვევაში უცხოელი ინვესტორები ჩამოდიან საქართველოში, პირდაპირ მოლაპარაკებებს აწარმოებენ საქართველოს მთავრობასთან და შესაბამისად მთავრობა ამ შემთხვევაში იძულებული ხდება, რომ აიღოს თავის თავზე ის ვალდებულება, რომ მიწის ნაკვეთები გადასცეს ინვესტორს საკუთრებაში. ну თუ სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთები იქნება ამ შემთხვევაში შეუცვალოს ბიზნესობრივი დანიშნულება მიწებს. და გადასცეს პირდაპირ საკუთრებაში. თუმცა რაც შეეხება საშუალო და მცირე ჰესებს, აქ ძალიან რთულად არის სიტუაცია. ინვესტორი თავისი ძალებით, ну ეხლა ყველამ ვიცით, რომ მსგავსი პროექტები, ანუ ჩვენ მე კი ვიძახი, რომ საშუალო და მცირე ზომის ჰესები, თუმცა აქ მცირე ზომის ჰესიც რომ ავიღოთ 10 მილიონი დოლარის ინვესტიციაზეა. 10 მილიონი დოლარის ინვესტიციაზეა საუბარი. ну ამ თანხები ეს რესურსი საქართველოში რეალურად არ არის და ძირითადად ყველა ჰიდროელექტროსადგური განახლებადი ენერგიის კონკრეტულად მაგალითად მცირე ან საშუალო ჰესი 30 მეგავატი, ხო? ეს მოითხოვს 70 დაახლოებით 70 მილიონ დოლარს. ანუ ეს მცირეს და საშუალოს ვეძახით, მაგრამ რეალურად ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს მაინც დაკარგული ინვესტიცია გარკვეულწილად და შეზღუდვა იმ ადამიანებისთვის, რომელთა თანამონაწილეობაც თუნდაც ჩვენს ეკონომიკაში და ეკონომიკურ ზრდაში საკმაოდ დიდია. მე უფრო დაკარგული ინვესტიციას არ ვიტყოდი, უფრო ინვესტიციის განხორციელების საშუალება არ ეძლევათ ინვესტორებს.
იმიტომ რომ რეალურად ინვესტიცია რომ ჩაიდოს, ვიცით სად შენდება ჰესები, ჰესი არ შენდება ქალაქის ცენტრში, ჰესი შენდება სოფელში, მდინარის პირას, ან ისეთ ტერიტორიებში, სადაც მიწის ნაკვეთი არის სასოფლო-სამეურნეო. თუ სახელმწიფო არ დაეხმარება ინვესტორს იგივე მიზნობრივი დანიშნულების შეცვლაში, იგივე მიწის ნაკვეთის საკუთრებაში გადაცემაში, თავისი რესურსებით ინვესტორს ძალიან უჭირს და გაუჭირდება. კანონით ეგრძალება, ანუ ამ შემთხვევაში ინვესტორი შემოდის და აეგრძალება მაგას ამ ნაკვეთების შესყიდვა. აქ სახელმწიფო, ესე იგი, მცირე და საშუალო ჰესების მეპატრონეებთან ურთიერთობაში არ ერევა, თვითონ მიხედონ თავიანთ საქმესო, ესეთი ისაა და როგორ მიხედავენ, თუ ამ კანონს მიიღებენ, მაშინ მაგათ აღარ შეეძლება რა შეიძლებოდა რომ რა ჩანაწერი შეიძლება რომ ყოფილიყო აღნიშნულ პროექტში იმისათვის რომ ესეთ რაღაც ესეთ ფორს მაჟორულ სიტუაციასთან არ ქონოდა საქმე და ასეთ მდგომარეობასთან ან თუნდაც გარკვეულ გართულებებთან რომელსაც შეესაბამება წააწყდნენ ამ სექტორის არ უფიქრიათ ამაზე. როდესაც ამ კანონს ქმნიდნენ, არ უფიქრიათ, რომ ეს მარტო სასოფლო-სამეურნეო თემებზე გავლენას არ იქონიებს. არამედ იქონიებს, აი ლაშონ სწორად აღნიშნა, ენერგეტიკაზე, პირდაპირ მცირე და საშუალო ჰესებზე, სადაც საჭიროა, რომ მიწა გადაეცეს, ან მიწა შეისყიდოს ინვესტორმა, ის მიწა, ლაშონ სწორად აღნიშნა, არის ძირითად შემთხვევაში სასოფლო-სამეურნეო ადრე თუ შეეძლოს შესყიდო, ეხლა ვეღარ იყიდიან და მე ეხლა მიწა საჭიროა ეს სასაშენებლად და თუ ვერ იყიდიან, ეს ბუნებრივია ამ სექტორს უცხოელი გამოეთიშება და ეს არ წაადგება ჩვენ ქვეყანას რასაკურველია. რა შეგიძლიათ გითხრათ სამშენებლო სექტორზეც ჩვენ საუბრობდით პრინციპში მანამდე ვიდრე ეთერში შემოვიდოდით და დაფიქსირდა თქვენ მხრიდან ესეთი მოსაზრებაც რომ ამ ცვლილებას, საკანონმდებლო ცვლილებას გავლენა ექნება სამშენებლო ინდუსტრიაზეც. თქვენ რა მიმართულებით ხედავთ? ალეკო თქვენი დავიწყოთ რა შედეგი შეიძლება მოიტანოს ამან და რა ეფექტის შესაძლოა ქონდეს აღნიშნულ კანონპროექტს სამშენებლო სფეროზე? აი მე ვიტყოდი რომ პირდაპირ აი როგორც ჰესებზე ენერგეტიკა ის სამშენებლო სექტორი, იმიტომ რომ დაუშვათ ასაშენებელია ქარხანა ან შენობა, რომელიც თუმცა ემსახურება სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის შექმნას, მაგრამ ეს არის ნაგებობა და ასე შემდეგ. ნუ ლაშოს აქ მაგალითები ამის უშუალოდ. ხო, საინტერესო იქნება ალბათ ძალიან პრაქტიკიდან გამომდინარეც კონკრეტული მაგალითებით რომ ვისაუბროთ კომპანიები, რომლებსაც თუნდაც ჰქონდათ უკვე აღნიშნული კანონთან. ძირითადად ესეთი სიტუაცია ხდება, როდესაც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი ხდება რაღაც საინვესტიციო პროექტის განვითარება და ეს მიწის ნაკვეთი არის ფიზიკური პირის საკუთრებაში, თუნდაც საქართველოს მოქალაქის საკუთრებაში. ან ეს რატოა პრობლემა, უბრალოდ რომ უკან რომ დავბრუნდეთ კანონპროექტს რომ შევეხოთ. კანონპროექტი კონკრეტულად განსაზღვრავს, როგორ უნდა მოხდეს მიზნობრივი დანიშნულების შეცვლა სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთის, ან როგორ უნდა გადავაკეთოთ დანიშნულება სასოფლო და არასასოფლო. ამას უშვებს და სპეციალურ ინსტრუქციას გვაძლევს, ანუ უნდა მიმართოთ სპეციალური დოკუმენტაცია, ბიზნეს გეგმა და უნდა წარვადგინოთ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში, შემდეგ კომისია განიხილავს და ასე შემდეგ. ნუ რო არ შევეხოთ იმ საკითხს, ამან რა შეიძლება გამოიწვიოს, მიგივე კორუფციული გარიგებები და ასე, მაგრამ ამაზე ალბათ დღეს არ ვსაუბრობთ. ძალიან დიდი გავლენა აქვს ასევე სამშენებლო სექტორზე. დაუშვათ საქართველოს მოქალაქე არის სასოფლო-სამეურნეო მიწის ნაკვეთის მესაკუთრე და მას სურს რომ რაღაც კონკრეტული ინვესტიცია განახორციელოს, მოიზიდოს უცხოელი ინვესტორი. ამ შემთხვევაში ის იძულებულია მიმართოს საჯარო რეესტრს, იძულებულია მოითხოვოს მიზნობრივი დანიშნულების შეცვლა. უნდა წარადგინოს, ანუ თუ საჯარო რეესტრი მიიღებს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ აქ შემოდის ინვესტორი, დაიწყებს მოკვლევას. ანუ ეს იქნება ძალიან გაწერილი დროში. ამ შემთხვევაშიც ალბათ რეესტრი მოითხოვს კანონიდან გამომდინარე იმ მინორიტარული პრინციპით, ზუსტად რაც თავში ვახსენეთ, ალბათ რომ საკონტროლო პაკეტს საქართველოს ასევე ართულებს იმ გარემოებას, რომ საერთოდ რომ არ უნდოდეს საქართველოს მოქალაქის უცხოელი ინვესტორის შემოყვანა და თვითონ უნდოდეს მშენებლობის განხორციელება მიწის ნაკვეთზე. ყოველთვის რადგან მაღალი კონტროლია დაწესებული ამ კანონპროექტიდან გამომდინარე დანიშნულების შეცვლაზე, ყოველთვის არის ის ეჭვი, რომ სტატუსის შეცვლა ხდება იმის გამო, რომ უნდა მოხდეს პროექტის გასხვისება. ანუ თუ არასასოფლოა, შემდეგ შეგვიძლია გავასხვისოთ უცხოელზე, რომ ეს კანონი ამ თემას არ ეხება და არ არეგულირებს. ამიტომ არის ძალიან მაღალი კონტროლი და შეგვიძლია პრაქტიკიდან გამომდინარე ვთქვათ, რომ თითქმის არ აძლევენ საშუალებას. იგივე რომ დაუბრუნდე ენერგეტიკის სფეროს, ჩვენ მქონდა ესეთი შემთხვევა, იგივე ჰესის ჰიდროელექტროსადგურის განვითარების პროექტში
შევიტანეთ განცხადება საჯარო რეესტრში, ბუნებრივია პროექტს არ დავასახელებ და მოვითხოვეთ მიზნობრივი დანიშნულების შესვლა მიწის ნაკვეთებს, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ ხდებოდა ადგილობრივი მოსახლეობისგან მიწების გამოსყიდვა, რადგან ეს მიწები იყო სასოფლო სამეურნეო. ჩვენ ან კომისიაზე არც განხილვა საქმე, ანუ პირდაპირ გვითხრეს ესე არაოფიციალურად, რომ შედეგი იქნებოდა უარი და რაღაც ალტერნატიული გზები უნდა გამოგვენა. ხანუ ესეთი პრობლემები არსებობს და ესეთი პრობლემები ეს კანონპროექტი ასე დარჩება. არ იქნება ასე ვთქვათ შესაძლებელი. ხო და შემოთავაზეს რაღაც ალტერნატიული გზები, იჯარა, აღნაგობა, რაც რეალურად ეხა უცხოური ინვესტიციის შემთხვევაში იჯარით უბრალოდ თქვენ გინდა თქვათ რომ პროცესებს ართულებს. გარკვეულწილად შესაძლებელია მიზნის მიღწევა და იმ ფორმით მიღება აღნიშნული მიწის რომ განხორციელდეს პროექტი, მაგრამ პროცესები არის გართულებული და გაჭიანურებული. მე გახსოვთ იჯარაზე წინა ეთერში ვისაუბრეთ, რომ ეს არ არის ალტერნატივა რა. იჯარა ვერ გაუტოლდება ვისაუბრეთ. ჩვენ სანამ დავასრულებთ, რამდენიმე წუთი გვაქვს, მინდა რომ შეფასება მოვისმინოთ თქვენგან. ჩვენ ვისაუბრეთ გამოწვევებზე, რომლის წინაშეც კანონპროექტის ავტორები იდგნენ, თქვათ რა შემდეგ როგორ გაუმკლავდეთ აღნიშნულ გამოწვევებს და რა სახით მივიღეთ საბოლოოდ ჩვენ ეს კანონპროექტი, მაგრამ რომ შევაფასოთ ზოგადად რა დადებითი მხარეები შეგვიძლია ნახოთ აღნიშნულ კანონპროექტში და რეალურად რას მივიღებთ ჩვენ საქართველოში. ძალიან რეზონანსული იყო აღნიშნული ცვლილებები, არაერთი ეთერი დავუთმეთ ჩვენ ამ თემაზე საუბარს, მაგრამ საინტერესოა თქვენი შეფასებაც, როგორც იურისტების შეფასება, ალბათ აღნიშნულ კანონს გარკვეული დადებითი ეფექტიც ექნება საქართველოს სასოფლო სამეურნეო მიმართულებაზე. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, იმიტომ რომ თუ თქვენ გახსოვთ, ადრე ხდებოდა სპეკულირება რეალურად მიწით. რაშია, იმდენად იაფიღირდა მიწა, ყიდულობდნენ და მერე ასე ვთქვათ, დავარქოთ ამათ, აძინებდნენ მიწას, ეს ნიშნავს, რომ არ ანვითარებდნენ მე როდესაც ფასი მოიმატებდა, ამას გაყიდნენ. რა თქმა უნდა, ამ პროცესებს წინ აღუდგება ეს კანონი და იქნება საჭირო ინვესტირება. მაგრამ მე ადრე აღვნიშნე და შეიძლება ეს ძალიან არაპოპულარულია, მაგრამ ამით ჩვენ ვაძლევთ რეალურად საშუალებას ქართველებს, რომ ეს სპეკულირება გააგრძელონ. ანუ ქართველმა იყიდოს, არ განავითაროს და მე ძვირფასად გაყიდოს. ხო აი აქ რატო დაუშვათ ეს რატო არ უნდა ეხებოდეს იგივე ქართველებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი წამაკეზებელი იქნება ეს განვითარებისთვის, რომ ქართველმაც ვისაც უნდა სოფლის მეურნეობაში კონდეს საინვესტიციო ვალდებულება. აი რატო არ უნდა კონდეს? მე საერთოდ არ მისცემ. ეს კარგად ჟღერდეს იქნება დაუშვათ საინვესტიციო გარემოსთვის, იმიტომ რომ ეს შეზღუდვა, რომ უნდა ჩადო ფული ინვესტიცია განახორციელო, არის ყველასთვის, ქართველისთვის და უცხოელისთვის. და საბოლოო ჯამში მივიღებთ კარგ პროდუქტს, ანუ ინვესტიციას სოფლის მეურნეობაში. და სანამ დავასრულებთ, ლაშა თუ შეიძლება თქვენს რომ შეაფასოთ რამდენიმე სიტყვით აღნიშნული კანონპროექტი. კი ბატონო, ეს კანონპროექტი, ზოგადად კანონპროექტი არა, მაგრამ თემა შეზღუდვა სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთებთან მიმართებაში 2014 წლიდან მოზიდებს. ანუ ჯერ იყო მორატორიუმის შემდეგ ცვლილებები შევიდა კანონში, შემდეგ ამაზე წინა გადაცემაში თქვენ ისაუბრეთ. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ეს მიმართულება განიცდის მოდიფიცირებას. ანუ თავდაპირველად იყო ძალიან დიდი პრობლემა საბანკო სექტორთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბანკები რეალურად აღარ გასცემდნენ სესხს სასოფლო სამეურნეო პროექტებზე, რადგან შემდეგ უზრუნველყოფის სახით მიწის წამოღება არ შეეძლოთ საკუთრებაში. ანუ ეს თემა ასე თუ ისე დარეგულირდა, ანუ მე ვთვლი, რომ იქ ჩანაწერი ზოგადად არ ასახავს რეკტერია, რომ საბანკო საქმიანობის შედეგად მიღებული საკუთრება, საბანკო საქმიანობის შედეგად მიღებული საკუთრება თვითონ ჩანაწერითა და ორაზროვანი, ანუ საბანკო საქმიანობა საკუთრების მიღებას არ გულისხმობს. მაგრამ ეს ნელ-ნელა რეგულირდება და გამონერექით არის ეს არის ჯერ კიდე კანონპროექტთან მიღებული არ არის. ჩვენი იმედი გვაქვს, რომ რაღაც დამატებით შენიშვნებს კიდე გაითვალისწინებენ კანონმდებლობები და საბოლოო პროდუქტის მიღების შემდეგაც შეიძლება კანონში ცვლილებები შეტანა ამის ეს. დასაკურველია მთავარი ალბათ რომ უკაცრავად იყოს კომუნიკაცია კერძო და საჯარო უწყებებს შორის, მოისმინონ
ბიზნესის პოზიციაც, მოისმინონ კომპეტენტური პიროვნებების პოზიციაც კანონმდებლებმა, ცხადია ჩვენ შესაძლოა რომ ველოდოთ ცვლილებებს აღნიშნულ კანონპროექტშიც და თქვათ გარკვეული ფორმირება მოხდეს. დიახ, თუ შეიძლება სულ რამდენიმე სიტყვით ალეკო და უნდა დავისრულოთ. თავი საკითხი რაც არ იძვრის და ჩვენ უკვე რამოდენიმე კვირა გავიდა და ისევ ძალაშია და კანონპროექტში ეს ისევ ასახული არის კანონის უკუქცევითი ძალა. ანუ საუბარია იმაზე იმ უცხოელებზე, ვისაც მიწა აქვთ, რომლებიც ალბათ ვერ წარადგენენ საინვესტიციო გეგმას ან არ უნდათ საინვესტიციო გეგმა, მათ უნდა გაყიდონ ეს მიწა. იცით როგორი სიტუაცია, იძულებითი გაყიდვა, როდესაც არის, ანუ სიტყვაზე არის 2 წელი, მაგრამ როდესაც იძულებით ყიდი, ყველა შემთხვევაში წააგებენ ფასში რა. ანუ ჩვენ ლაპარაკობთ ათასობით უცხოელზე, მიწის მესაკუთრეებზე და ისინი ვალდებული იქნებიან იძულებით გაყიდონ ეს მიწა, ხო? იზარალონ ფინანსური თვალსაზრისით. საკმაოდ საინტერესო არის კარგი ნამდვილად საინვესტიციო გარემოსთვის რა. ყველა შემთხვევაში შეგვიძლია თქვენი მხრიდან და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით დილიდან ჩვენთან ერთად. რასაკვირველია ჩვენ შემდეგ რუბრიკებშიც აუცილებლად მოგვეცემა საშუალება, რომ იმ შემთხვევაში თუ ცვლილებები განხორციელდება კიდევ აღნიშნულ კანონპროექტში, ან თუ შეგვეძლება რომ მოვისმინოთ კერძო სექტორის პოზიციაც, ცხადია ჩვენ აღნიშნულ საკმაოდ რეზონანსულ ცვლილებას აუცილებლად დავუთმობთ ჩვენს ეთერს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და ვსაუბრობდით სასოფლო-სამეურნეო მიწის შესახებ ორგანული კანონის პროექტზე და აღნიშნული პროექტის გამოწვევებზე. მადლობა ელენეს და მის სტუმრებს საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ კი ამით საქმიან დილას ვასწრებთ ხვალდილის 8 საათამდე გემშვიდობებით და გიტოვებთ ქალების ნარატივს გვანცალაღიძესთან ერთად, რომელიც ზუსტად 11-ზე დაიწყება და რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა დაელოდოთ საქმის კურსის ეთერი 3 საათზე დავით ჯალაღონიასთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ.